მადლობა დიდი. როგორც იცით, მეგობრებო, თქვენ ესწრებით ვებინარს ხელოვნური ინტელექტის შესახებ. დღევანდელი ვებინარის მიმართულება იქნება ზოგადად ხელოვნური ინტელექტის ინტეგრირება საგანმანათლებლო სისტემაში. განსაკუთრებულ აქცენტს გავაკეთებთ ზოგად განათლებაზე, რადგან დამსწრე საზოგადოების სრული უმრავლესობა ხართ პედაგოგები და მასწავლებლები. ჩვენი ვებინარი, როგორც ივენთის აღწერიდან იცით, ორგანიზებულია ენაგრამის და ასევე EIT აკადემიის მიერ. ბატონი რატის გუნდი დამეკავშირდა სექტემბერში, მეც რომ ერთობლივი ვებინარი ჩაგვეტარებინა, მეც რა თქმა უნდა სიამოვნებით დავთანხმდი, იმიტომ რომ ჩემი ბოლო პერიოდი განსაკუთრებით აქტიურად ვარ ჩართული ზოგადად ხელოვნური ინტელექტის საგანმანათლებლო სისტემაში შეტანის კუთხით, ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიხარულით დავთანხმდი, რადგან ენაგრამი, როგორც ივენთის აღწერიდან გაეცანით და ალბათ ბევრი იცნობთ უკვე ამ არაჩვეულებრივ ინსტრუმენტს, ეს არის ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული პლატფორმა, ენობრივი ინსტრუმენტი, რომელიც ძალიან ბევრ ამაში დაგეხმარებათ, აი ამ საგანმანათლებლო ჭრილში, საგანმანათლებლო მიმართულებით, თქვენ შეძლებთ სწავლების პროცესში გამოყენებას და რაც მთავარია, ეს პროდუქტი არის ქართული, ქართველების მიერ შექმნილი, რაც ჩემთვის პირადად არის ძალიან სასიამოვნო და ალბათ ყველასთვის ძალიან კარგი ფაქტია, ასე რომ ჩვენი ზოგადად ვებინარის დასაწყის ნაწილში, რა თქმა უნდა, ზოგადად ვისაუბრებთ გენერაციული AI პლატფორმების შესახებ და იმ შესაძლებლობების და გამოწვევების შესახებ, რაც ხელოვნური ინტელექტი ქმნის განათლების სფეროში და რაც მთავარია, ძირითადი ნაწილი იქნება ბატონი რატი, დამფუძნებელი, თავად წარგვიდგენს პლატფორმა ენაგრამს და განვიხილოთ საგანმანათლებლო კუთხით, როგორ შეიძლება ჩვენ მასწავლებლებმა და მოსწავლეებმა გამოვიყენოთ და ზოგადად ეს იმდენად კარგი პლატფორმაა და იმდენად ესეთი მნიშვნელოვანი, რომ არა მხოლოდ საგანმანათლებლო კუთხით, ზოგადად ნებისმიერ სფეროს წარმომადგენელს ძალიან გაუადვილებს საქმიანობას. კი ბატონო, ზოგადად ძალიან ბევრი დარეგისტრირდა და ამიტომ გადაწყვიტეთ Zoom-ის ნაცვლად Teams-ში ჩაგვეტარებინა, ვინც დღეს ვერ მოახერხებს შემოსვლას, როგორც თქვით, ჩანაწერს გადავუგზავნით აუცილებლად მეილებზე. ვებინარის გეგმა მეგობრებო შემდეგია. ჯერ ძალიან მოკლედ ვისაუბრებთ ჩვენს შესახებ, გაგეცნობეთ მე და ბატონი რატი. ამის შემდეგ ვეცდები, რომ ძალიან მოკლედ ვისაუბრო ხელოვნური ინტელექტის არსის და ზოგადად მისი როლის შესახებ საგანმანათლებლო სისტემაში. შევეხო როგორც შესაძლებლობებს, ასევე საფრთხებს, გაგაცნოთ გენერაციული AI პლატფორმების შესაძლებლობები, რამდენიმე პრაქტიკული მაგალითის საფუძველზე. ამის შემდეგ, ხო, ზოგადად ხაზს გაუსვამთ იმას, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ხელოვნური ინტელექტის როლი ქართული ენის გაციფრულებასა და წირრესურსიანი ენების გადარჩენაში და რაც მთავარია, ვებინარის მეორე ნაწილში უკვე ბატონი რატი დეტალურად წარმოადგენს ენაგრამის ინსტრუმენტს, რომელიც როგორც დასაწყისში აღნიშნეთ, ძალიან დაგეხმარებათ როგორც სწავლების პროცესის დროს, ასევე ნებისმიერი რაღაც ციფრული საქმიანობის კუთხით. და ამის შემდეგ, რაც მთავარია, გვექნება დისკუსია და საინტერესო იქნება თქვენი უკავშირის მოსმენა. როგორც თქვით, ვებინარის ძირითადი ნაწილი ორ ნაწილად იქნება დაყოფილი, შესავალი და ზოგადი გენერაციული AI პლატფორმების მიმოხილვა, ესეც იმიტომ, რომ ვიცი, რომ ძალიან ბევრი პედაგოგია და განათლების სპეციალისტი ისეთი, რომელსაც ჯერ არ ქონიათ შეხება ხელოვნურ ინტელექტთან და ზოგადად აინტერესებთ რა შესაძლებლობები აქვს მას და ვებინარის მეორე ნაწილი იქნება უკვე ენაგრამის სრულად დაეთმობა ენაგრამს, ხოლო მესამე ნაწილში ბოლო ნახევარი საათი ან 20 წუთი იქნება უკვე ეს დისკუსია და კითხვა-პასუხი. როგორც გითხარით, ვებინარის მიზანია AI პლატფორმების საგანმანათლებლო სივრცეში ინტეგრირება და ქართული ხელოვნური ინტელექტზე დაფუძნებული პლატფორმების მნიშვნელობის გაცნობა, უფრო კონკრეტულად ენაგრამის მნიშვნელობის გაცნობა. ეს ვებინარი ორგანიზებულია საგანმანათლებლო ინოვაციური ტექნოლოგიების აკადემიის და ენაგრამის მიერ. ძალიან მოკლედ გეტყვით ჩვენი აკადემიის შესახებ. ჩვენი აკადემიის მიზანია ზოგადად საგანმანათლებლო სისტემაში სწავლების თანამედროვე ინოვაციური მეთოდების და ინსტრუმენტების დანერგვა, რაც გულისხმობს თავისთავად ციფრული ტექნოლოგიების ინტეგრირებას განათლებაში. ამ მიზნით ჩვენ მხარს დაუჭერთ როგორც მოსწავლეებს, ასევე მასწავლებლებს პროფესიული განვითარების კუთხით და ძალიან ბევრ საინტერესო ინოვაციურ კურსს შევთავაზებთ როგორც მასწავლებლებს, ასევე მოსწავლეებს. აი ენაგრამის შესახებ ბატონი რატი გვეტყვის კიდევ ძალიან მოკლედ. შემდეგ რა თქმა უნდა მეორე ნაწილში უფრო დეტალურად შევეხებით, თუმცა ძალიან მოკლედ რო გითხრათ ბატონო რატი. ენაგრამი არის ენა და გრამატიკა, ასე ვთქვათ, სახელშიც ქართული. ენა არის ჩაქსოვილი 20 წელია რაც ენობრივ ტექნოლოგიებზე მუშაობთ, ბოლო 5 წელია ხელოვნური ინტელექტით ქმნით პროდუქტებს, ენობრივ პროდუქტებს და განსაკუთრებული
აქცენტი გვაქვს ჭირ რესურსიან ენებზე, პირველ რიგში რა თქმა უნდა ქართულზე და გვინდა რომ ხელოვნური ინტელექტის მიღწევები მაქსიმალურად ხელმისაწვდომი და გამოყენებადი იყოს ყველასთვის, ვინც ქართულად საუბრობს და მეორე მხრივ ამ ციფრულ ეპოქაში ქართული ენის გადარჩენასაც ნამდვილად. ამის საფრთხეებიც არის, თუ გვექნათ რომ ამაზეც გესაუბროთ. კი, აუცილებლად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მეგობრებო, რომ ქართული ენა არ გაქრეს და არ დაიკარგოს ციფრულ სივრცეში და ამას ყველამ ერთად უნდა შევუწყოთ ხელი როგორც განათლების სპეციალისტებმა, ასევე ზოგადად ეროვნული მნიშვნელობის არის ეს ამბავი. დიდი მადლობა ბატონო რატი. ვებინარის წესები, როგორც გითხარით მეგობრებო, გამოვთოთ სასურველია მიკროფონები, აუცილებელი კითხვის შემთხვევაში ხელი ავიწიოთ და ბოლოს დაველოდოთ Q&A სესიას. დიახ. კითხვა იყო რამე? არ ყოფილა კითხვა, ჩემს შესახებ ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ ალბათ ბევრი თქვენთაგანი მიცნობს კიდევაც, უკვე რამდენიმე წელია ვარ საგანმანათლებლო სფეროში, განსაკუთრებით ტექნოლოგიების და ინოვაციების კუთხით, ამ კუთხით მაქვს განათლებაც მიღებული, ვარ როგორც განათლების სამინისტროს, ასევე ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი, ასევე თანამშრომლობ სხვადასხვა კომპანიასთან საგანმანათლებლო კუთხით და რაც მთავარია, ვარ პედაგოგი მათემატიკის და თანამედროვე ტექნოლოგიების, ასე რომ ყველა ამპლუიდან ვეცდები განსაკუთრებით პედაგოგის ამპლუიდან ვეცდები შევეხო ხელოვნური ინტელექტის როლს განათლებაში. ბატონი რატის შესახებ თავად ბატონი რატი გვეტყვის? თან გამხარდაული ყვარები რომ მათემატიკოსი ხარ, მეც მათემატიკოსი ვარ. სხვადასხვა სპეციალობები გამოვიარე, ასე ვთქვათ, მაგრამ όσο მეკითხებიან რა პროფესიის ხარ, მათემატიკოსი ვამბობ პირველად. ვარ მათემატიკის დოქტორი, ხელოვნური ინტელექტის და მონაცემების სფეროში მუშაობდი გაეროში, შვეიცარიაში, ჟენევაში, ჩემი ბოლო სამსახური იქ იყო, მაგრამ მე გადავწყვიტე, რომ დაუბრუნებულიყავი და რა ვიცი, ჩემი კომპანია გამეკეთებინა და გარკვეული შემეტანა ამ სფეროში. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან გვიხარია, რომ ესეთი ინტელექტუალური შესაძლებლობები ისევ ჩვენს ქვეყანას, ასე ვთქვათ, ხმარდება, განსაკუთრებით ამ ინოვაციური მიმართულებით. მადლობა ძალიან დიდი. კარგით, მეგობრებო, მაშინ აღარ დაგაყოვნებთ, დავიწყოთ. მე ვეცდები, რომ პირველი ნაწილი ძალიან მოკლედ, თუმცა თავს ვალდებულად ვთვლი, ბევრი მასწავლებელი იქნება ალბათ, რომელსაც აინტერესებს ზოგადად ხელოვნური ინტელექტი რა არის, როგორ შეიძლება მისი ინტეგრირება და ძალიან მალე მინდა, რომ ენაგრამის ნაწილზეც გადავიდეთ. ამ პრეზენტაციაში ცოტა ისეთი მსუყე მასალა გამოტანილი, ესეც იმ კუთხით, რომ შემდეგ თქვენ გაგიზიაროთ და თუ დაგაინტერესებთ, დამატებით გაეცნოთ. თუმცა მე არც ისე დიდი ხნის წინ მაქვს ზუსტად ამ მიმართულებით ვებინარი არებული, სადაც მთელი 2 საათი მთლიანად ამ თემას ვეხები. ამიტომ, რადგან ის ვებინარიც უკვე არსებობს, ახლა ვეცდები, რომ მაქსიმალურად სწრაფად გავიარო ეს საკითხები, თუმცა ყველაფერს მეტნაკლებად შევეხო. მეგობრებო, ზოგადად ალბათ ყოველთან ხვდებით და იმიტომაც ვართ აქ შეკრებილები, რომ ხელოვნური ინტელექტი უკვე ნამდვილად ცვლის ჩვენს ცხოვრებას და სამუშაო წესს, მათ შორის რევოლუციური ცვლილებები შეაქვს, რა თქმა უნდა, განათლებაში. უკვე ხელოვნური ინტელექტი საკმაოდ მძლავრი ინსტრუმენტად იქცა, რომ განათლების ხარისხი და ხმოვანობა გაუმჯობესდეს, შეიქმნეს უფრო დიფერენცირებული, მრავალფეროვანი, ინოვაციური და ინკლუზიური გარემო. გამეთანხმებით, რომ ხელოვნური ინტელექტი უკვე მართლაც ყველგან არის, ეკონომიკის ყველა დარგში, ზოგადად უკვე სფერო არ არსებობს, სადაც თანამედროვე ტექნოლოგიები და ხელოვნური ინტელექტი არ გამოიყენება აქტიურად და რა თქმა უნდა, არც განათლების სფერო იქნებოდა გამონაკლისი, პირიქით, განათლების სპეციალისტებს ყველაზე აქტიური შეხება გვაქვს მომავალ თაობასთან და შესაბამისად ყველანაირი ინოვაცია პირველ რიგში სწორედ ჩვენ უნდა გავითავისოთ და გამოვიყენოთ ხოლმე ზოგადად სწავლების გასამრავალფეროვნებლად და გასაძლიერებლად, ხომ? ზოგადად, როდესაც ხელოვნურ ინტელექტს საუბრობ, ხოლმე ყოველთვის მახსენდება დროის მანქანა, ეს ფილმი ალბათ ყველას გვაქვს ნანახი, როდესაც ეს ფილმი გამოვიდა, ზოგადად ითვლებოდა ფანტასტიკად, ხო, ეს ფილმი, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით, რომ ფილმში არის ესეთი სცენარი, მთავარი პერსონაჟი მოგზაურობს 2030 წელში და ის შეხვდება ინტერაქტიულ მოწინავე კომპიუტერულ სისტემას ნიუ-იორკის საჯარო ბიბლიოთეკაში
ეპოქაში, რომელსაც ქვია Vox-ი და რომელსაც აქვს ზოგადად შეხება და რომელიც ფლობს კაცობრიობის აი ამ ადამიანურ ცოდნას, ხო? რომელიც კაცობრიობამ დააგროვა და შესაბამისად Vox შეუძლია ნებისმიერი ინფორმაცია მიაწოდოს ბავშვებს, ის უკითხავს წიგნებს, უამბობს წარსულ ამბებს და ასე შემდეგ, ხო? როდესაც ეს ფილმი გამოვიდა და ამას ჩვენ უყურეთ, რა თქმა უნდა, ფანტასტიკად ჩავთვალეთ ეს ყველაფერი, თუმცა როგორც ხედავთ, აი Vox-ი შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც მაგალითად ChatGPT, რომელიც ალბათ უკვე ყველამ ვიცით, თუმცა დღეს ზუსტად იმაზეც ვისაუბროთ, რომ ChatGPT-ის გარდა კიდევ არსებობს ძალიან ბევრი პლატფორმა, რაც კიდევ უფრო გააორმაგებს და გაათმაგებს თქვენ შესაძლებლობას, თუნდაც საგანმანათლებლო კუთხით. და ფაქტობრივად Vox-ი შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც ესეთი მოლაპარაკე პროგრამა, chatbot-ი, რომელიც ფაქტობრივად ყველანაირ ინფორმაციაზე მიუწვდება ხელი და მას შეუძლია ესეთი ალგორითმების დახმარებით და ამ ინფორმაციის გაანალიზების შედეგად რაღაც ლოგიკური პასუხები დაუბრუნოს ადამიანს, რომელიც ადრე მხოლოდ ადამიანს შეეძლო, ხო? ანუ ეს უკვე ფანტასტიკის სფერო აღარ არის, უკვე ვხედავთ, რომ Vox-ის მსგავსი ინტელექტუალური პროგრამები ცოდნის მიღების ერთ-ერთ მთავარ საშუალებად იქცევიან დღეს, ხო? და ასეც არის. ზოგადად რა არის ხელოვნური ინტელექტი? ალბათ საინტერესოა და როგორ განმარტავენ ხელოვნურ ინტელექტს. ზოგადად საყოველთაო ესეთი აღიარებული კონკრეტული განმარტება არ არსებობს, თუმცა რამდენიმე ვერსია არსებობს, რომელიც რა თქმა უნდა, შინაარსი არის ერთი და იგივე თითოეული ვერსიის. პირველ რიგში, მეგობრებო, ვიტყვი იმას, რომ ხელოვნური ინტელექტის სისტემა არის ალგორითმული მოდელი, რომელიც ასრულებს კოგნიტურ და შემეცნებით ფუნქციებს, ხო? რაც წარსულში მხოლოდ ადამიანის აზროვნების განშლის და მსჯელობის საგანს წარმოადგენდა. მაგალითად, ადრე მხოლოდ ადამიანს შეეძლო დაეწერა ტექსტი, თქვა შეექმნა რაღაც ტექსტი, დაეხატა ნახატი, რაღაცა შეექმნა რაღაც ვიდეო, შეექმნა მუსიკა და ასე შემდეგ. დღეს ეს ყველაფერი უკვე შესაძლებელია ხელოვნური ინტელექტის დახმარებით რამდენიმე წამში განხორციელდეს. ასევე მინდა გაგაცნოთ UNICEF-ის განმარტება ხელოვნური ინტელექტის შესახებ, რომ ხელოვნური ინტელექტი გულისხმობს მანქანურ მოწყობილობებზე დაფუძნებულ სისტემებს, რომლებსაც შეუძლიათ ადამიანის მიერ განსაზღვრული ამოცანების პროგნოზირება, რეკომენდაციების გაცემა და გადაწყვეტილებების მიღება. და ეს სისტემები, რა თქმა და გავლენას ახდენენ როგორც რეალურ, ასევე ვირტუალურ გარემოზე. კიდევ ერთხელ, აი, უფრო მოკლედ რომ ვთქვა, ფაქტობრივად რომ წარმოვიდგინოთ, ხელოვნური ინტელექტი არის ტექნოლოგია, რომელიც ალგორითმებსა და ინფორმაციაზე დაფუძნებით, მას შეუძლია რაღაცის გაანალიზება, გადაწყვეტილებების მიღება და მსჯელობა ფაქტობრივად და რაღაც ახლის შექმნა, თუმცა ეს ყველაფერი ეფუძნება იმ ინფორმაციას, რომელიც ამ სისტემებში არსებობს და იმ ალგორითმულ მოდელს, რომელიც აღნიშნულ სისტემებს აქვს. სწორედ აქედან გამომდინარე ხდება მაგალითად ახალი ტექსტის გენერირება, ახალი ფოტოს გენერირება, ვიდეო შექმნა და ასე შემდეგ. რეალურად რატომღაც ბევრს გონია, რომ ხელოვნური ინტელექტი ეხლა შეიქმნა, თქვათ ამ რამდენიმე წლის წინ და ასე შემდეგ. ეს აზრი ალბათ იმიტომ ჩამოყალიბდა, რომ როდესაც ChatGPT გენერაციული AI პლატფორმა ესეთი ხელმისაწვდომი გახდა ყველასთვის, რატომღაც ბევრი ფიქრობს, რომ ეს ბოლო 5-10 წელია მიმდინარეობს ხელოვნური ინტელექტის განვითარება. რეალურად მეგობრებო, ეს ყველაფერი ბევრად ადრე იწყება 1950-იანი წლებიდან და უბრალოდ დღეს არის ყველაზე ისეთი ფაქტია, რომ თანამედროვე ტექნოლოგიების ეპოქაში ვცხოვრობთ, ციფრულ ეპოქაში და რა თქმა უნდა, ეხლა უფრო სწრაფად მოხდა ამის განვითარება და რაც ზოგადად გენერაციული AI პლატფორმები გახდა ფართო საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი, შედეგად უფრო რა თქმა უნდა, ეს თემა უფრო აქტუალური გახდა ყველა სფეროში, მათ შორის განათლებაში. ზოგადად საინტერესო ალბათ რატომ დაერქვა ხელოვნური ინტელექტი, ეს გადაწყვეტილება ალბათ იქიდან მომდინარეობს, რომ ზოგადად ხელოვნური ინტელექტი თვითონ სიტყვა გულისხმობს რაღაც არაადამიანური ინტელექტის შექმნას, ხო? ანუ იმ ინტელექტის, რომელიც ადამიანის კი არ არის, არამედ ადამიანის მიერ შექმნილია, ანუ რაღაც მანქანური ინტელექტი. ეხლა ზოგადად ისევ განათლების ჭრილში რომ განვიხილოთ, ზოგადად, აი მოდით კიდევ ერთხელ ვთქვათ, რა არის განათლების მიზანი. აი მაგალითად ევროკავშირის სოციალური უფლებების ქარტიაში ნათქვამია, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს ხარისხიანი და ინკლუზიური განათლების მიღების უფლება. ანუ რეალურად ჩვენი მიზანი არის 21-ე საუკუნის მასწავლებლების მიზანია, რომ ბავშვებს, ანუ რა უნდა გავაკეთოთ, ხო, უნდა მივცეთ ფაქტობრივი ცოდნა და უნდა ვიზრუნოთ იმ უნარების განვითარებაზე, რომელიც მათ დაეხმარება ამ სწრაფად ცვლად გარემოში, რომელიც დაეხმარება მათ, რომ ადაპტაცია მოახდინონ ამ სწრაფად ცვლად გარემოში და ზოგადად წარმატებას მიაღწიონ შრომით ბაზარზე, ხო? ანუ აქ არის მთავარი უკვე უნარებზე აქცენტის გაკეთება
და არას მხოლოდ რაღაცის დაზეპირებაზე ან ფაქტობრივი ცოდნის მიღებაზე. იმიტომ რომ ინფორმაციულ ეპოქაში, რა თქმა უნდა, ძალიან მარტივია ინფორმაციაზე წვდომა, აქ მთავარია მე ამ ინფორმაციის გაანალიზება, მსჯელობა და ასე შემდეგ, დასკვნების გაკეთება. Ну, რა თქმა უნდა, ფრენსის ბეკონის სიტყვა ყოველთვის მომაქრო ცოდნა ძალა და ნელსონ მანდელას თუ დავესახებით, ნამდვილად განათლება ის ყველაზე ძლიერი იარაღი მსოფლიოს შესაძლოა და ბუნებრივია განათლებაც არის ცოცხალი ორგანიზმი, ზოგადად საგანმანათლებლო სისტემა და ყოველთვის დროის თვალსთან ერთად ყოველთვის იცვლებოდა ამ განათლების გადაცემის და მიღების ხერხები და საშუალებები. შესაბამისად, დღეს ციფრულ ეპოქაში, რა თქმა უნდა, დღეს კიდევ გავართ იმ რეალობის წინაშე, რომ რაღაც უფრო ინოვაციური უნდა გახდეს ეს ცოდნის გადაცემის ხერხები და საშუალებები. დღეს, რა თქმა უნდა, თანამედროვე ტექნოლოგიებმა უკვე შეცვალა ის თუ როგორ სწავლობენ მოსწავლეები და როგორ ასწავლიან მასწავლებლები, რამაც საბოლოოდ გარდაქმნა საგანმანათლებლო სისტემა და ეხლაც ამ გარდაქმნის პროცესში ვართ და რა თქმა უნდა, ხელოვნური ინტელექტი არის თანამედროვე ტექნოლოგიების ნაწილი. ზოგადად იმაზე უკვე აღარ ვსაუბრობთ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები ერთიორად ზრდის სწავლების ხარისხს, იმიტომ რომ თანამედროვე ტექნოლოგიები ხელს უწყობს თანამშრომლობითი გარემოს ჩამოყალიბებას, რესურსებზე წვდომას, ადმინისტრაციულ პროცესებს ამარტივებს, რესურსებზე ხელმისაწვდომობა იზრდება და რაც მთავარია, ბავშვებისთვის უფრო საინტერესო ხდება სწავლების პროცესში. უფრო ინტერაქტიული, უფრო საინტერესო და უფრო მეტი ისეთი რამის გაკეთება ხდება შესაძლებელი ვირტუალური ლაბორატორიების, ვირტუალური რეალობის და ხელოვნური ინტელექტის დახმარებით, რაც რა თქმა უნდა, ისე შეუძლებელი იქნებოდა, ხომ? შესაბამისად, უკვე ხელოვნური ინტელექტი ნამდვილად განათლების ხარისხისა და ხელმისაწვდომობის გასაუმჯობესებლად ერთ-ერთი მძლავრი იარაღია. თუმცა რა არის, ხო, ზოგადად ხელოვნური ინტელექტი გვეხმარება იმაში, რომ მოვახდინოთ დიფერენცირება სწავლების პროცესის, ინოვაციები შევიტანოთ, მრავალფეროვანი რესურსები შევქმნათ და გავამარტივოთ ეს თანამშრომლობითი პროცესი. თუმცა რა არის ჩვენი დროების გამოწვევა, ისევე როგორც ჩვენი განათლების სპეციალისტების გამოწვევა, რომ ზოგადად გავეცნოთ ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებს და ესეოდან მძლავრი და მნიშვნელოვანი ტექნოლოგიების პოტენციალი სრულად ისე გამოვიყენოთ, რომ მაქსიმალურად შევამციროთ რისკები და უარყოფითი გავლენა თავიდან ავერიდოთ. ანუ ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები და პოტენციალი ჩვენს და ჩვენი მოსწავლეების სასარგებლოდ გამოვიყენოთ. 2019 წელს, როდესაც ევროპის საბჭომ დაამტკიცა რეკომენდაცია ციფრული მოქალაქეების განათლების შესახებ, აქ განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა სწორედ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებაზე და აქ ესეთი იმას მინდა ხაზი გაუსვა, აღინიშნა, რომ მნიშვნელოვანია განათლების სპეციალისტებმა იცოდნენ ხელოვნური ინტელექტის სასწავლო პროცესში გამოყენების ძლიერი და სუსტი მხარეები, რათა ისინი არ დაიჩაგრონ ამ ციფრულ ეპოქაში სწავლებისას, ხო? რეალურად უკვე როგორც თქვით, ყველა სფეროში ხელოვნური ინტელექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და უნდა ვიცოდეთ და ვფლობდეთ და განათლებაშიც, ხო? არის მე მითებსაც შევეხები, რომ არის ძალიან ბევრი მითი, რომ თითქოს მასწავლებელს ჩაანაცვლებს, ან ძალიან ბევრი პროფესია გაქრება, რა თქმა უნდა, ბევრი პროფესია გაქრება, თუმცა ბევრიც გაჩნდება. აქვე ვიტყვი, რომ ხელოვნური ინტელექტი აი მასწავლებლის პროფესიას ალბათ ვერ ჩაანაცვლებს, იმიტომ რომ მასწავლებელისთვის მთავარია ემპათია და ეს მზრუნველობითი გარემო და ეს აღზრდის ნაწილს, რა თქმა უნდა, ხელოვნური ინტელექტი ვერ შეითავსებს, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ხელოვნური ინტელექტის პლატფორმები გამოვიყენოთ როგორც ჩვენი ასისტენტები, დამხმარეები აი ამ საკმაოდ რუტინულ პროცესშიც, ხო? რომ უფრო მრავალფეროვანი და უფრო შემოქმედებითი გახდეს ჩვენი ასე ვთქვათ, ჩვენი სასწავლო გარემო. რა შეგვიძლია ხელოვნური ინტელექტის პლატფორმების დახმარებით გავაკეთოთ, განსაკუთრებით გენერაციულ პლატფორმებს გულისხმობთ, ეს არის მეგობრებო, მრავალფეროვანი სასწავლო რესურსების შექმნა, გენერირება, აქ იგულისხმება მაგალითად სასურველი ტექსტი, როგორც შეიძლება იყოს საგაკვეთილო გეგმები, პროექტების იდეები, აქტივობების იდეები, შემოქმედებითი დავალების იდეები, ასევე ჩვენ შეგვიძლია დავაგენერიროთ გრაფიკული ინფორმაცია, როგორც არის ფოტო, ვიდეო, აუდიო ინფორმაცია, ანუ მუსიკაც კი შევქმნათ ხელოვნური ინტელექტის პლატფორმების დახმარებით. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ უფრო პერსონალიზებული გარემო, სადაც ყველა მოსწავლის ინტერესი გათვალისწინებული იქნება. ერთი და იგივე თემაზე რესურსები იქნება ყველა მოსწავლისთვის ადაპტირებული, ინკლუზიური გარემო იქნება, იმიტომ რომ ძალიან მარტივი ხდება ხელოვნური ინტელექტის დახმარებით ენობრივი ბარიერის მოხსნა. ხდება შესაძლებელი. მოსწავლეთა შედეგები გაუმჯობესდება, იმიტომ რომ მათ უფრო ინოვაციურ გარემოში უწევთ სწავლა და მრავალფეროვან რესურსებთან აქვთ შეხება და მოკლედ ფაქტობრივად ხელოვნურ ინტელექტს
ინტელექტი არის მთავარი ამ 21 საუკუნის უნარების გამომუშავების პროცესში. ზოგადად, რა თქმა უნდა, ხელოვნურ ინტელექტს ახლავს თავისი გამოწვევები და მნიშვნელოვანია, რომ AI გამოყენებული იყოს ეთიკურად, როგორც მოსწავლების, ასევე მასწავლებლების მხრიდან. ზოგადად, მონაცემთა უსაფრთხოების და კონფიდენციალობის თემა არის, ეს გამოწვევები, რაც არის რეალურად და ეთიკური და სამართლიანი გამოყენება. სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ მნიშვნელოვანია მასწავლებლებს ჰქონდეთ შეხება, იცნობდნენ ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებს, რომ მათ სწორად მიაწოდონ ბავშვებს ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები. ბავშვებს არ უნდა ეგონოთ, რომ ეს ტექნოლოგიები მხოლოდ მათ იციან და მასწავლებლებს წარმოდგენა არ აქვთ ამის შესახებ. პირიქით, მასწავლებლებმა ალბათ ერთადერთი რაც უნდა გააკეთონ და ვფიქრობ, სწორი გამოსავალი იქნება, მათი მიდგომები, ჩვენ უნდა შევცვალოთ ჩვენი მიდგომები, უნდა შევქმნათ ისეთი დავალებები, სადაც ხელოვნურ ინტელექტს პლაგიატის კუთხით კი ვერ გამოიყენებენ, არამედ გამოიყენებენ როგორც ერთ-ერთ რესურსს. თუ ჩვენ, თქვათ, ფაქტობრივი ცოდნის შემოწმებისთვის დავალებებს ადგილზე ვერ მივცემთ კლასში, სადაც ხელოვნურ ინტელექტს ვერ გამოიყენებენ, ეს არის ალბათ საუკეთესო გამოსავალი, მაგრამ როდესაც ჩვენ გვინდა თუმცა, როდესაც ჩვენ გვინდა ის სააზროვნო უნარებზე გავიყვანოთ ბავშვები, ალბათ ჯობია უფრო პროექტული და შემოქმედებითი დავალებები მივიცეთ ხოლმე, სადაც ერთი ხელის მოსმით ესე ჯადოსნური ძროხივით ვერ გამოიყენებენ ხელოვნურ ინტელექტს და გამოიყენებენ როგორც დამხმარეს, როგორც ერთ-ერთ წყაროს, მაგალითად, როგორც Google-ის შემთხვევაში იქცევიან ხოლმე, ხო? ანუ ფაქტობრივად ჩვენ უნდა მოვახდინოთ აი ამ სწავლების პროცესის, ასე ვთქვათ, ჯერ ჩვენ უნდა გავიცნოთ ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებს, რომ ამის მიხედვით შევძლოთ ჩვენ მოდიფიცირება, დავალებები შევცვალოთ მიდგომები, რომ ეს AI ბავშვმა გაზარმაცებისთვის კი არ გამოიყენოს, არამედ პირიქით დამატებითი წყარო გახდეს მათთვის. რეალურად ძალიან ბევრი მითი და სინამდვილე არსებობს ხელოვნური ინტელექტის შესახებ, და მე რამდენიმეს გეტყვით მხოლოდ რომ ბევრი დრო არ წავიღო. პირველი ყველაზე გავრცელებული მითი არის ის, რომ თითქოს ხელოვნური ინტელექტი რაღაც ჯადოსნური მექანიზმია, რომელიც არასდროს არ ცდება და ყველაფრის გაკეთება შეუძლია. გეტყვით რომ ეს ასე არ არის. ხელოვნური ინტელექტის მუშაობა ეფუძნება ალგორითმებს და იმ ინფორმაციას, რომელიც ასე ვთქვათ მასშია, თუ არასწორი ინფორმაცია იქნება, ასე ვთქვათ, შეყვანილი ან არასწორი ინფორმაციას დაეყრდნობა, მაშინ შესაბამისად შეიძლება სწორი პასუხი არ დაგვიბრუნდეს კიდევაც. რა თქმა უნდა, იმას არავინ არ უარყოფს, რომ AI პლატფორმები თუნდაც ტექსტის გენერირების კუთხით 70%-ით, 50%-ით, 60%-ით გვიადვილებს შრომას, თუმცა მნიშვნელოვანია ხელოვნური ინტელექტის გამოყენებისას კრიტიკული აზროვნება, როგორც ჩვენ ზრდასრულების კუთხით, ასევე მოსწავლეებმაც კრიტიკულად შეხედონ ნებისმიერ ტექსტს, იმიტომ რომ კი ბატონო, ძალიან ბევრ უტილურ სამუშაოს გვაშორებს, თუმცა მნიშვნელოვანია გადავიკითხოთ, გავაანალიზოთ, რადგან ძალიან ბევრი შეიძლება რაღაცა არასწორადაც კი მოგწეროს ელემენტარულად, ხო? და რა თქმა უნდა, დამუშავების გარეშე შეუძლებელია ჩვენი აზრების და ამ რედაქტირებების გარეშე რაიმე გამოვიყენოთ. ეს არის ერთი, ანუ ჯადოსნური არ არის და რა თქმა უნდა, შეიძლება ბევრი შეცდომა დაუშვას კიდევაც, ანუ ესეც უნდა გქონდეს გააზრებული. კიდევ ერთი ზოგადად რაც აი გავრცელებული არის ის, რომ ხელოვნური ინტელექტი სრულიად ჩაანაცვლობს, მაგალითად, მასწავლებელს, სხვადასხვა პროფესიას, როგორც დასაწყისში აღნიშნა, რა თქმა უნდა, ბევრი პროფესია გაქრება, თუმცა ბევრიც გაჩნდება. თუმცა ამას ვერ დავაბრალებ მხოლოდ ხელოვნურ ინტელექტს, აი თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარებამ ეს მოიტანა, ზოგადად განვითარებამ ამ რაღაცა ჟამთასვლამ, ხო? იმიტომ რომ რაც მაგალითად საუკუნეების წინ იყო ის პროფესიები, თქვათ, არსებობდა პროფესია ინგლისში, მაღვიძარა, ან დადიოდა ადამიანი და ადამიანებს აღვიძებდა, იმიტომ რომ მაშინ მაღვიძარა რომ ჰქონოდა ადამიანს, ეს იყო დიდი ფუფუნება. თუმცა დღეს რა თქმა უნდა ეს ისე აღარ არის, ხო? ანუ რაღაც პროფესიები ყოველთვის ქრება ხოლმე. ასე რომ ეხლა არ არის ისეთი ეპოქა, რომ რაღაც განსაკუთრებული საშიშროება არსებობდეს. ძირითადი პროფესიების გადაწყობა მოხდება ალბათ ხელოვნურ ინტელექტზე. ბევრი პროფესიაში რუტინული საქმე შემსუფუქდება, იმასაც კი ამბობენ ხოლმე, რომ აი ადამიანს აი მეშვიდე დღის ვარიანტია, ხო, როგორც უფალმა დაისვენა მეშვიდე დღეს, უკვე ადამიანის შეძლებს დასვენებასო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამაში დაეხმარება ხელოვნური ინტელექტი. აი დღეს ბატონი არატიც რომ წარმოგვიდგენს ენაგრამს, ნახავთ, აი თქვათ ბეჭდვის დროსაც რომ უამრავ შეცდომას უშვებთ ადამიანი და შემდეგ ვეძებთ ადამიანები და ვცდილობთ გავასწოროთ ეს როგორ შეგვიძლია, თქო 5 წუთში გაგვეკეთოს ენაგრამა. ან ასე შემდეგ, ხო? ანუ მნიშვნელოვანია რომ ჩვენ სასარგებლოდ გამოვიყენოთ და უფრო მეტი განვითარებისთვის. გარდა ამისა, ანუ ბევრი პროფესიის გადაწყობა მოხდება, კი ბატონო, ზოგიერთი პროფესია გაქრება, თუმცა ახალიც დაგვემატება, იმიტომ რომ ალბათ გსმენიათ რომ ძალიან ბევრი საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამებიც კი შეიქმნა უკვე ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით და რაც თავი აი განათლებაზე, ალბათ რადგან განათლების სპეციალისტები ვართ, ერთს გეტყვით რომ აი მე სიღრმეში აღარ ჩავალ, იმიტომ რომ დიდი დრო არ წავიღო, თქვენ შეგიძლიათ ჩემს ვებინარს უყუროთ
სადაც უფრო დეტალურად ვსაუბრობ ამ თითოეულ მითზე, ასე ვთქვათ. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ განათლება არის ალბათ ის სფერო, სადაც ყველაზე არასდროს არ მოხდება პედაგოგის ჩანაცვლება. პირიქით, ხელოვნური ინტელექტი იქნება ჩვენი ერთგული ასისტენტი, როგორც მასწავლებლების, ასევე მოსწავლეების. ჩვენ ვხდებით ფასილიტატორები, ძალიან ბევრ რუტინულ საქმეს გვიმსუბუქებს ხელოვნური ინტელექტი, ჩვენ მეტი დრო გვრჩება შემოქმედებითობისთვის, ჩვენ მასწავლებლებს, რაც რა თქმა უნდა ერთიორად გაზრდის განათლების ხარისხს, განათლებაზე ხელმისაწვდომობას, შევძლებთ აი ამ რესურსების გამრავალფეროვნებას და ასე შემდეგ. როგორც თქვი, ხელოვნური ინტელექტი იმიტომ ვერასდროს ვერ ჩაანაცვლებს ბოლომდე მასწავლებელს, რომ ის ემპათია, რაც მასწავლებელს სჭირდება, მას არასდროს არ ექნება. ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი, ასე რომ შეგვიძლია ამ მიმართულებით მშვიდად ვიყოთ და პირიქით ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად დავეუფლოთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, შრომის ბაზარზე ყოველთვის კონკურენცია, იგივენაირი კონკურენცია არის საგანმანათლებლო სისტემაში. აი ფაქტობრივად კონკურენცია იქნება უკვე ორ პერსონაჟს შორის, ერთი პედაგოგი, რომელიც ვერ ფლობს თანამედროვე ტექნოლოგიებს და ხელოვნურ ინტელექტს და მეორე პედაგოგი, რომელიც ფლობს. ასე რომ აი ამ ორი იმის წინაშე დავდგებით, ამიტომ ჯობს რომ აი სწრაფად მოვახდინოთ ადაპტირება. როგორც გითხარით, აი ზოგადად ეს პრობლემები, ესე ვთქვათ, მცდარი შეხედულებები და ასე შემდეგ, როგორ უნდა დაიძლიოს, ხო, რა არის ამ გამოწვევების გადაჭრის მთავარი გზა? ეს არის პროფესიული მომზადება, მასწავლებლები აუცილებლად უნდა გადამზადდნენ მსოფლიო მასშტაბით ამ მიმართულებით, კურიკულუმების განვითარება გულისხმობს იმას, რომ და უკვე დაწყებულია ეს პროცესი საქართველოშიც, აი სამინისტროშიც მუშაობთ ამაზე და საზღვარგარეთაც, რომ ხელოვნური ინტელექტის პლატფორმები ოფიციალურად შევიდეს კურიკულუმებში, ბავშვებს, მოსწავლეებს ოფიციალურად შეეძლოთ გამოყენება, თუმცა იქვე მათ იცოდნენ ის ეთიკური პრინციპები, რომელთა დაცვითაც უნდა გამოიყენონ ხელოვნური ინტელექტი, რომელიც სწორად გამოიყენონ სწორად და არა მაგალითად გაზარმაცებისთვის, აი ეს მონაცემთა დაცვის პოლიტიკა, რაც უნდა გააუმჯობესონ სახელმწიფოებმა და ეს პოლიტიკის და რეგულაციების გაუმჯობესება არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა რაც შეეხება გენერაციულ AI პლატფორმებს, მხოლოდ 10 წუთი დამჭირდება ამაზე და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ბატონ რატის დაუთმოთ სიტყვა. როგორც იცით, აი ყველაზე ისეთი ხელშესახები ხელოვნური ინტელექტი არის გენერაციული AI პლატფორმები, ხო? პირველი, როგორც თქვით, იყო ChatGPT, რომელსაც შეეძლო აი თქვა რაღაც კითხვებზე პასუხის გაცემა, ტექსტების გენერირება, იდეების გენერირება და მართლა რევოლუცია მოხდა ფაქტობრივად. შემდეგ რა თქმა უნდა ბუნებრივია ChatGPT არის OpenAI-ის პროდუქტი. ამის შემდეგ უკვე აი რაღაც საშიშროება დადგა, რომ აი თუნდაც Google-მა იფიქრა, რომ აი Google-ს უფრო ნაკლებად გამოიყენებენ, ამიტომ სასწრაფოდ შეიქმნა Google-ის Gemini, რომელსაც ადრე Bard ერქვა, ასე რომ მაგალითად ChatGPT-ის ანალოგი არის Google-ის Gemini, ასევე შემდეგ გამოვიდა Claude, Copilot, Microsoft-ის პროდუქტი და ასე შემდეგ. ხო, ასევე ძალიან ბევრი პლატფორმა გაჩნდა ფოტოების გენერირების კუთხით, ძალიან ბევრი პლატფორმა გაჩნდა ვიდეოების გენერირების კუთხით. ადრე თუ Google-ში ვეძებდით ჩვენთვის სასურველ პროცესს და ეს იყო საკმაოდ დამგველი, დღეს შეგვიძლია უბრალოდ დავალება მივცეთ პლატფორმას და მან შეგვიქმნეს ის, რაც ჩვენ გვინდოდა, რაც ალბათ ადრე მართლაც რაღაც ფანტასტიკის სფეროში იყო, ან ზღაპრებში იყო თითქოს, ხო? აი ეს ყველაფერი დღეს გახდა რეალობა და ფაქტობრივად დღეს გენერაციული AI პლატფორმებს შეუძლია მაღალი ხარისხის ტექსტების გენერირება, ფოტორეალისტური გამოსახულებების შექმნა, მაღალი ხარისხის აუდიო ჩანაწერების გაკეთება, თუნდაც აი მუსიკის შექმნა, რაც ასევე ალბათ ძალიან საოცარია და ვიდეოების გენერირება, ასევე პრეზენტაციების აწყობა და ასე შემდეგ, ხომ? ესე იგი ჩვენ დღეს შეგვიძლია AI-ის დახმარებით, რასაც განათლებაში ჩავთავთ, ტექსტის და იდეების გენერირება, ვიდეოების გენერირება, ფოტოების გენერირება, მუსიკის გენერირება და პრეზენტაციის შექმნა. ეხლა მე მინდა უბრალოდ რამდენიმე მაგალითი ძალიან უცებ გაჩვენოთ, რომ ვინც პირველად, ზოგადად ვისაც პირველად გაქვთ შეხება ხელოვნური ინტელექტთან დაახლოებით წარმოგენა შეგექმნათ, რას გულისხმობ. პირველ რიგში განვიხილავ აი ტექსტის გენერირებას, ალბათ გეცოდინებათ, რომ ზოგადად რაღაც კურსს, ჩემი საავტორო კურსი მაქვს ამ მიმართულებით, რომლის ფარგლებში ათასობით მასწავლებელი გადავამზადეთ და თითოეულ კურსზე აი ამას ამბობენ ხოლმე, რომ ადრე მარტო მაგალითად ChatGPT ვიცოდითო. რეალურად მეგობრებო, ტექსტის გენერაციის კუთხით ChatGPT-ის გარდა არსებობს ძალიან ბევრი სხვა, ძალიან ბევრი არა, თუმცა რამდენიმე სანდო პლატფორმა, როგორიც არის მაგალითად Google-ის Gemini, როგორიც არის Claude, როგორიც არის Microsoft-ის Copilot, როგორიც არის Poe, რომელიც აკავშირებს რამდენიმე პლატფორმას ერთმანეთთან და მაგალითად როგორ შეგვიძლია ტექსტის გენერირება ჩვენ მასწავლებლებმა გამოვიყენოთ ჩვენს სასარგებლოდ, ხო? ეხლა პატარა მაგალითს გაჩვენებთ, მე არ დაგხვით, უბრალოდ დაახლოებით შესაძლებლობა რომ ვიცოდეთ მათთვის ვისაც ეს სიახლეა, აი მაგალითად შევიდეთ ChatGPT პლატფორმაზე, რომელიც არის ტექსტის გენერატორი და მაგალითად შევიდეთ Google-ის Gemini-ზე, რომელზეც შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენი Gmail-დან, აი როდესაც აპების გამოსაცდავად ვაპებთ.
შეგვიძლია აქ ვიპოვოთ Google-ის Gemini და პირობითად ეს ორი პლატფორმა გავხსნათ, თუმცა როგორც ვთქვით, 5 პლატფორმა არის ძალიან სანდო და შეგიძლიათ 5-ვე გამოიყენოთ, რასაც აი ძირითადად კურსის ფარგლებში გავდივართ ხოლმე უფრო დეტალურად და დღეს რა შეუძლია ამ პლატფორმებს. მაგალითად, ადრე თუ Google-ში ვეძებდით რაღაც ნამუშევრებს, შემდეგ ის ძალიან ბევრ წყაროს უნდა გავცნობოდით, შემდეგ დასკვნები ჩვენ უნდა გაგვეკეთებინა და ასე შემდეგ. დღეს უკვე შეგვიძლია რომ რაღაც კონკრეტული კითხვა დაუსვათ და ფაქტობრივად უკვე დამუშავებული ინფორმაცია მოგვეწოდონ ამ პლატფორმებով. თუმცა როგორც ვთქვით, აუცილებელია მოწოდებული ინფორმაციის გადახედვა და დამუშავება. ეხლა კრიტიკული გაანალიზება. ეხლა ნახეთ როგორ შეგვიძლია ჩვენ მასწავლებლებს გენერაციული AI განსაკუთრებით ტექსტი გამოვიყენოთ, ხომ? ჩვენ შეგვიძლია თქვათ ვკითხოთ საგაკვეთილო პროექტების იდეები, საგაკვეთილო გეგმები, შემოქმედებითი დავალების იდეები, შეიძლება 50% ძალიან კარგად გამოვიყენოთ, ან რაღაც ისეთი იდეა დაგვგენერიროს, რაც აქამდე აზრად არ მოგვსვლია. მაგალითად, შემოგთავაზოს ინტეგრირებული გაკვეთილების გეგმები, მაგალითად რაღაც თქვათ ნამუშევარი, თქვათ ბავშვის ნამუშევარი ავტვირთოთ და ვუთხრათ რომ გაგვიკეთოს უკავშირი და გააკეთოს უკავშირი და შემდეგ ჩვენ გადავხედოთ და დავარედაქტიროთ და ასე შემდეგ. აი მართლაც შეგვიძლია ფოტოც კი ავტვირთოთ და მაგალითად მათემატიკური განტოლება რომ ავტვირთოთ ამოხსნის და ეს ერთის მხრივ კარგია მაგალითად ბავშვისთვის, რომელიც თქვათ სახში დამოუკიდებლად მეცადინავს, რაღაც გაუჭირდა, დაავიწყდა და ის ხელოვნურ ინტელექტს გამოიყენებს როგორც მასწავლებლის დამხმარეს, როგორც ასისტენტს, რომლისგანაც თქვათ პირდაპირ გადმოაკოპირებს რაღაცას გაუაზრებოთ, არამედ პირიქით გაიაზრებს და მეც ისწავლის მისი დახმარებით, ხო? აი მაგალითად მოდით ესეთიც და გავაკეთოთ, თქვათ რაღაც საგაკვეთილო გეგმის გენერირება ვსვათ ChatGPT-ის და Gemini-ის და შეგიძლიათ 5-ვე მაგალითად პლატფორმა ერთად გახსნას და 5-ვეს ერთ და იგივე რაღაც კითხოთ და შეავსოთ შემდეგ. აი პირობითად, რადგან მათემატიკოსები ვართ, მეც და ბატონი რატიც, მოდით მათემატიკური კუთხით ვკითხოთ. მაგალითად, შემომთავაზე გაკვეთილის გეგმა მეხუთე კლასელი მოსწავლეებისთვის თემაზე წილადები ჩვენ ცხოვრებაში. ანუ უფრო აი ცხოვრებაში როგორ შეიძლება წილადები გამოვიყენოთ, უფრო ამაზე რომ გაკეთდეს აქცენტი. ერთი წუთით წილადები ჩვენ ცხოვრებაში. ანუ ნახეთ ზოგადად რაც უფრო დეტალურ დავალებას მივცეთ, რაც უფრო კარგად დავუკონკრეტებთ ჩვენ რას ვითხოვთ მისგან, რა თქმა უნდა უფრო ისეთი ზუსტი პასუხი ჩამოგვივა, ისეთი როგორიც ჩვენ გვინდოდა. თუმცა ეხლა რადგან ესეც სატესტო და რეჟიმში ვარ და თან ჩქარობ რომ მალე გადავიდეთ ენაგრამზე, ამიტომ მოკლედ ვკითხე ხო, რომ შემომთავაზე გაკვეთილის გეგმა მეხუთე კლასელი მოსწავლეებისთვის თემაზე წილადები ჩვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ აი ამ რაღაც მარტივი დავალებით რა შემოგთავაზებს. გავაგზავნოთ მეგობრებო და შემოგთავაზებს ChatGPT რამდენიმე იდეას და სანამ ChatGPT გვიგენერირებს გაკვეთილის გეგმას, მოდით ამასობაში Gemini-საც იგივე ვკითხოთ. აი მაგალითად იგივე უკაცრავად. იგივე გადავაკოპიროთ Gemini-ში. და გავუშვათ. მაგალითად კიდევ შეგიძლიათ მესამე დამატებითი პლატფორმა გამოიყენოთ, რომელსაც ასევე რეკომენდაციას ვუწევთ. ეს არის Claude, ასევე ძალიან კარგია Copilot-იც ამ მიმართულებით და შეგიძლიათ რამდენიმე პლატფორმას ერთდროულად ერთი და იგივე დავალება მისცეთ და შემდეგ ეს ყველაფერი შეავსოთ. ხო, მოდით Copilot-ში გადავიდეთ. და თქვათ იგივე დავალება მივცე ამ 4 ძალიან ძლიერ ტექსტურ გენერატორს. თუმცა ამით არ მინდა ვთქვა ის, რომ მაგალითად ჩვენ აღარ უნდა ვიფიქროთ ამ მიმართულებით, უბრალოდ ჩვენ მეტი შანსი და შესაძლებლობა გვიჩნდება, რომ ახალი იდეები დაგვებადოს და უფრო რაღაცა ნაკლები დრო დაიხარჯოს თუნდაც გაკვეთილის გეგმების შემუშავებაზე და ასე შემდეგ. ეხლა ნახეთ, მოდით ვნახოთ პასუხები. ეს არის ChatGPT-ის უკაცრავად. ეს მეფარება Teams-ის. აი ნახეთ, მოდით ჯერ ვნახოთ Copilot-ის პასუხი. მაგალითად მოგვცა რაღაც გაკვეთილის გეგმა, გამოყო მიზანი, გაკვეთილის სტრუქტურა, აქტივობების იდეები შემოგთავაზა, რა საშუალებები და რესურსები გვჭირდება ამ გაკვეთილის ჩასატარებლად. დაახლოებით იგივე პრინციპით არის Claude-ის მიერ გენერირებული. გაკვეთილის სტრუქტურა, თეორიული ნაწილი, რა საკითხები უნდა გავშალოთ, პრაქტიკული აქტივობები, დასკვნითი მასალა, ნაწილი და ვთქვათ ის მასალა, რაც უნდა გამოვიყენოთ. იგივე გაგვეკეთა მეგობრებო Gemini-მას და თუ დააკვირდებით ეს პლატფორმები უკვე ძალიან კარგად არა, მაგრამ უკვე კარგად ფლობენ ქართულს, რა თქმა უნდა გრამატიკულ შეცდომებს კი უშვებენ, მაგრამ ძალიან დახვეწილია და ეს არის მაგალითად ChatGPT-ის მიერ გენერირებული გაკვეთილის გეგმა. ეხლა ჩვენ შეგვიძლია რაღაც ერთი და იგივე კონტექსტი უფრო გავშალოთ, უფრო გავაღრმავოთ და თქვა დამატებითი კითხვა დავუსვათ, რომ აი შემომთავაზე შემოქმედებითი და კომპლექსური დავალების იდეები აღნიშნულ თემაზე, ხო?
შემომთავაზე, შემოქმედებითი. თქვათ იგივე შემდეგ ისევ დანარჩენებსაც გადაუტანოთ და ასე შემდეგ. ანუ ჩვეულებრივად როგორც ჩვენს მეგობარს დაველაპარაკებოდით, თუ რაიმე დაგვაკლდებოდა დამატებით კითხვას ჩადაუსვამთ და ასე შემდეგ, ასე შეგვიძლია ჩვენ ეს პლატფორმები გამოვიყენოთ. ეს არის თქვათ ერთი მაგალითი, როგორ შევქმნით გაკვეთილის გეგმა და როგორ ვთხოვეთ მაგალითად შემოქმედებითი დავალებების იდეების მოწოდება. თქვენ შეგიძლიათ კითხოთ აი რაღაც კონკრეტული თემა მისცეთ და უთხრათ, რომ აი ინტეგრირებული გაკვეთილის გეგმები და იდეები შემომთავაზე, მაგალითად STEM პროექტების იდეები შემომთავაზე, როგორც თქვათ, ჩაუკოპიროთ მოსწავლის ნამუშევარი და უთხრათ, რომ შეფასების რუბრიკა მომიმზადე, ან თქვათ რაღაც სადიაგნოსტიკო ტესტი უნდა ვწეროთ ეს ტესტი შემომთავაზე და ასე შემდეგ. ანუ არა მხოლოდ იდეების და გაკვეთილის გეგმების გენერირების კუთხით, არამედ ადმინისტრაციულ პროცესებშიც კი შეგიძლიათ, რომ თქვათ ჩააკოპიროთ თქვენი სკოლის რაღაცა მონაცემები და უთხრათ, SWOT ანალიზი გააკეთოს და ასე შემდეგ. ანუ ნებისმიერი იდეა, რაც კი დაგებადებათ, შეგიძლიათ მათ კითხოთ და აი 60%-ით მაინც დარწმუნებული ვარ დაგეხმარებათ. მოდით ახლა კიდევ ერთი მაგალითი მინდა გაჩვენოთ და შემდეგ გადავიდეთ. აი მაგალითად შემომთავაზე თქვათ 10 კითხვიანი ტესტი თემაზე თქვათ სიმეტრია თემაზე ტირე სიმეტრია. აბა ვნახოთ ახლა ძალიან ზოგადი დავალება მივეცი ფაქტობრივად ისიც არ მithქვამს ხო რომელი კლასი თქვათ რომელი კლასი უნდა გაეთვალისწინებინა, თუმცა აი ვნახოთ ზოგადად პრინციპი, რომ აი გვიგენერირებს მეგობრებო ამ ტესტს თავისი სავარაუდო პასუხებით, თავისი სწორი პასუხებით და ასე შემდეგ, ხო, რაც რა თქმა უნდა დაზოგავს. იგივენაირად ჩვენ შეგვიძლია როგორც გითხოთ რაღაცა თქვათ პროექტები, სასკოლო პროექტები, სხვადასხვა ინიციატივები და ასე შემდეგ. ანუ ერთად გავაკეთებ და ერთი და იგივე დავალება შეგიძლიათ რამდენიმე პლატფორმას მისცეთ. კარგით, მოდით ახლა მე ამაზე აღარ გავჩერდები, იმიტომ რომ დღეს არ არის მაგის, რომ უბრალოდ შესაძლებლობები მინდა და მინახებინა ვისთვისაც ახალია. შემდეგი არის ზოგადად მეგობრებო ფოტოს გენერირება და ამ კუთხითაც ძალიან ბევრი პლატფორმა არსებობს, რასაც კურსზე კიდევ უფრო დეტალურად გავდივართ ხოლმე და თქვენ შეგიძლიათ EIT აკადემიის გვერდზე შემოხვიდეთ და ბევრ სასწავლო ვიდეოსაც ნახავთ ამ მიმართულებით. ვებინარის ჩანაწერის ბოლო ნაწილში გაშლილი მაქვს ეს თემა, მაგალითად თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ აი კოპილოტში, რომელიც არის ტექსტის გენერირების საშუალება, თუმცა მას თხოვთ მაგალითად შექმნას ფოტო, შექმნილი ფოტო თემაზე თანამედროვე ტექნოლოგიები საკლასო ოთახში. აი ზოგადი დავალება მისცეთ და ის უკვე ფოტოსაც დააგენერირებს. ანალოგიურად შესაძლებელია სხვა პლატფორმებს მისცეთ, მაგალითად არსებობს ძალიან კარგი პლატფორმა Leonardo, იდეოგრამი და კიდევ ძალიან ბევრი, რაც მაგალითად სლაიდზე მქონდა გამოტანილი და თქვათ ერთი და იგივე დავალება, ანუ ფაქტობრივად თქვენ რაღაც კონკრეტული მარტივი, ან თუნდაც დეტალური აღწერით შეგიძლიათ რაღაც დავალება მისცეთ გენერაციულ პლატფორმებს და მათ შექმნან, ანუ თქვენ შეგიძლიათ საპრეზენტაციო მასალები მოამზადოთ და უკვე აღარ ეძებოთ Google-ში ფოტოები, ხო? პირდაპირ უთხრეთ რისი გაკეთება გინდათ და ის შექმნის ამ ფოტოებს, ამ ფოტომასალას. შეგიძლიათ საგაკვეთილო რესურსები გააკეთოთ ვიზუალური და აი ძალიან ბევრი კუთხით გამოიყენოთ ზოგადად განათლებაში AI პლატფორმების შესაძლებლობები. აი მაგალითად Leonardo-საც რომ მივცეთ იგივე დავალება, აქაც ძალიან მარტივად უბრალოდ უნდა ჩავაკოპიროთ აი ეს მარტივი დავალება, თუ რა თქმა უნდა უფრო დეტალურად ავუხსნით, უფრო დეტალურად შექმნის, თუმცა ერთი გავითვალისწინოთ, რომ აი ამ პლატფორმებს ზოგიერთ ქართული არ ესმის და ამიტომ ჯობია Translate-ის დახმარებით, ვისაც ენობრივი ბარიერი გაქვთ, ინგლისურად მისცეთ დავალება, თუმცა რა თქმა უნდა ქართულად შეძლებს გაკეთებას. ეს ეხება ძირითადად უფრო ფოტოების და ვიდეოების გენერირებას. აი Leonardo-მაც დაიწყო მუშაობა და ამავე თემაზე Leonardo შეგვიქმნის მეგობრებო ფოტოს 4 ვარიანტს და აი როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი პლატფორმა არსებობს ამ მიმართულებით. შემდეგი არის აი თავშოთ ვიდეოების გენერირება, ვიდეოების გენერირებაში არსებობს რამდენიმე მიმართულება, მოკლე ვიდეოების გენერირება და ასევე უფრო ისეთი 30 წამიანი ვიდეოების გენერირება, რომელიც თითქოს დოკუმენტურ ფილმებს გავს ხოლმე. ხო, ახლა მე ერთ-ერთს გაჩვენებთ, ერთ-ერთ ნამუშევარს და ასევე მუსიკის გენერირებასაც და შემდეგ უკვე დავასრულებ ჩემ ნაწილს. მაგალითად, აი თქვათ გადავიდეთ ვიდეოჯენ, არსებობს ესეთი პლატფორმა. რომელსაც შეგვიძლია აი უმარტივესად მივცეთ დავალება
რაღაც თქვა კონკრეტული თემა დაუწეროთ, ის დააგენერირებს ამ თემის ფარგლებში სკრიპტსაც, ანუ ტექსტსაც და იმ შეგვიძლია ტექსტი დავარედაქტიროთ, ან არ დავარედაქტიროთ და იმ ტექსტის მიხედვით ააწყოს მთლიან ვიდეოს, რომელსაც ალბათ ვერასოდეს მე პირადად ვერასოდეს ვერ ვფიქრებდი, რომ ხელოვნური ინტელექტის მიერ იყო შექმნილი. აი მოდით გაჩვენებთ ხელოვნური ინტელექტის როლს განათლებაში ერთ-ერთ ვიდეოს, რომელიც უკვე შექმნილია ამ პლატფორმის მიერ. არის ახლა უბრალოდ ხმა ისმის თუ არა, თავისი ხმით არის, თავისი გახმოვანებით არის, აქ შეგვიძლია მაგალითად ქართული სუბტიტრებით დავადოთ და თქვათ ესეთი რეალისტური ვიდეო ფაქტობრივად ერთი დავალებით შეიქმნა რამდენიმე წამიანი დავალებით. ახლა გავაჩერებ ამას და კიდევ ერთ პლატფორმას გაჩვენებ, რომელიც მაგალითად მოკლე ვიდეოებს ქმნის, აი მიკროფონები თუ შეიძლება რა გავთიშოთ. და ანუ ეს თქვათ ვიდეო გენერატორები შეგვიძლია გამოვიყენოთ რისთვის, ანუ საგაკვეთილო რესურსების შექმნის კუთხით, ხო? მაგალითად დავავალოთ შექმნას ვიდეო, თქვათ ფოტოსინთეზზე და ასე შემდეგ, ხო? აი ეს არის პლატფორმა, სადაც ესეთი ანიმაციური ვიდეო რგოლები იქნება, აქაც თუ დავალებას მივცემთ, რომ მაგალითად შეიქმნას ანიმაცია მზის სისტემის შესახებ, ან თანამედროვე ტექნოლოგიების შესახებ, ან ასე შემდეგ, აი ესეთ ანიმაციებს გვიკეთებს. აი აქ დავალება იყო, რომ შექმენი თანამედროვე საკლასო გარემო, თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი და შეგვიქმნა ესეთი რამდენიმე წამიანი ვიდეო, ასევე მაგალითად შექმნილი სივრცული ფიგურები, შექმნილი წყალქვეშა სამყარო, კონკრეტულად დელფინის გამოსახულება, მოძრავი, ეს იყო რაღაც პატარებისთვის ანიმაცია, თქვა ზღარბზე და გოჭზე და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად რაც აქამდე ძალიან დიდ დროს მოითხოვდა და სპეციალისტების ჩართულობას ითვალისწინებდა, დღეს შეგვიძლია ჩვენ დავჭდეთ მასწავლებლებს და ერთი დავალების მიცემით შევქმნით როგორც ვიდეო რესურსები, ასევე ფოტო რესურსები, ტექსტი და ასე შემდეგ და კიდევ ერთს განახავს მეგობრებო, აი ჩვენ შეგვიძლია მუსიკაც კი დავაგენერიროთ. ერთ-ერთი პლატფორმა, ერთ-ერთი კი არა და რამდენიმე პლატფორმა არსებობს ამისთვის, რომელსაც მე რეკომენდაციას ვუწევთ, თუმცა მე ერთს გაჩვენებთ. არსებობს ესეთი პლატფორმა Sano, რომელსაც შეგვიძლია ესე მარტივად create დავაწყაპოთ, დავალება მივცეთ, ან ზოგადი დავალება, რომ შექმენი მაგალითად ხიარული მუსიკა, რაღაც საგანმანათლებლო თემაზე, ან ასე შემდეგ, ან თქვათ უფრო კონკრეტული დავალება მივცეთ, თქვათ ქართული ტექსტი ჩავუკოპიროთ და ის უკვე ქართულადაც ამღერდება და აქაც მინდა ხაზი გაუსვა, რომ ძალიან კარგად ფლობენ უკვე AI ტექნოლოგიები ქართულსაც. ასევე მეგობრებო არსებობს პლატფორმები, სადაც კეთდება პრეზენტაციები, აი თქვათ რაღაცა დავალება რომ ისეთ ავტომატურად ააწყოს პრეზენტაციებს. ერთ-ერთი ესეთი პლატფორმა მაგალითად გამა, რომელიც არის აი არაჩვეულებრივი და ძალიან ზოგავს მასწავლებლის დროს. ასე რომ მეგობრებო, ფაქტობრივად ჩვენ კომპოზიტორებიც ვხდებით, მხატვრებიც ვხდებით და აი პრეზენტაციების აწყობაც, რაც ჩვენი ყოველდღიური მუშაობის ნაწილია, ხდება ძალიან მარტივი ესეთი პლატფორმების დახმარებით. აი მაგალითად ეს პრეზენტაცია, რომელიც ამ შემთხვევაში ინგლისურენოვანია, თუმცა ძალიან მარტივად შეგიძლიათ გადააქართულოთ სხვა პლატფორმის დახმარებით, აიწყო ზუსტად მაგალითად 3 წუთში. ანუ ძირითადი ნაწილი უკვე გაკეთებულია პრეზენტაციის, შემდეგ თქვენ შეგიძლიათ რედაქტირება. ასე რომ მეგობრებო, აი ამ პრეზენტაციაში მე ჩასმული მაქვს ზოგადად ბევრი პლატფორმა, მაგალითად მუსიკის გენერირების პლატფორმები, მაგალითად პრეზენტაციის და ასე შემდეგ, შეგიძლიათ რა თქმა უნდა გაეცნოთ და გამოიყენოთ კიდევაც სასკოლო პროცესში. ეხლა მე უკვე დავასრულებ ჩემ ნაწილს, იმიტომ რომ არ მინდა ძალიან დიდი დრო წავიღო, ზოგადად მე ისე ვარ უკვე ამ სფეროში, რომ შემიძლია გაუჩერებლად ვილაპარაკო ამ ყველაფერზე, ეხლა ძალიან ჩქარობდი და უფრო რაღაც ზედაპირული მიმოხილვა გამომივიდა, აი მათთვის ძირითადად ვისაც პირველი შეხება აქვს ხელოვნურ ინტელექტთან და ეხლა რაც მთავარია უკვე გადავიდეთ ჩვენს მთავარ ნაწილზე, ეს არის ენაგრამის ქართული ხელოვნური ინტელექტზე დაფუძნებული პლატფორმის როლი და შესაძლებლობები. ბატონი რატი ასევე ალბათ გვესაუბრება ზოგადად ხელოვნური ინტელექტის როლზე ქართული ენის გაციფრულებასა და გადარჩენაში, ასე ვთქვათ და მოდით უკვე ბატონ რატის დავუთმოთ ასპარეზი და თუ დამატებითი მეგობრებო კითხვები გაგიჩნდებათ, შეგიძლიათ შემეხმიანოთ. ასევე აქვე დავანონსებ იმას, რომ კურსი ტარდება ხელოვნური ინტელექტის პრაქტიკული გამოყენების კუთხით, რომელიც უკვე მეხუთე ნაკადი დავასრულეთ გუშინ და იქვე გვითხრეს, რომ აი ახალი ნაკადი როდის იქნება და დეკემბერში ჩატარდება ალბათ განმეორებით ეს კურსი, რომ ეს პლატფორმებს და ამ პლატფორმებს დაეუფლონ მასწავლებლები და ეს იმდენად ხელმისაწვდომია ყველასთვის, რომ ფაქტობრივად სოციალური პროექტია. ასე რომ თუ დაინტერესდებით, შეგვიძლია მოგვიანებით სარეგისტრაციო ბმულიც მოგაწოდოთ და გაეცნოთ კურსის აღწერას, შინაარს და ასე შემდეგ. ეხლა უკვე გადავიდეთ ინაგრამზე და მე გავთიშავ ჩემს გაზიარებას. ძალიან დიდი მადლობა ყურადღების. ჩანს ალბათ ხო? დიახ ბატონო, რატი ჩანს?
კი ბატონო. ენაგრამის შესახებ და შემდეგ გაჩვენებთ ენაგრამის პრაქტიკული გამოყენება როგორ ხდება. კი ბატონო, პირველ რიგში რა არის ენაგრამი? ეს არის ენობრივი ტექნოლოგიების პლატფორმა, რომელზეც არის გამოყრილი ძირითადად ხელოვნური ინტელექტით შექმნილი პროდუქტები. როგორც ქართულისთვის, ისე სხვა ენებისთვის. არ არის ეს მარტო ქართულ ენაზე ორიენტირებული პლატფორმა. ანუ საერთაშორისო პლატფორმას ვქმნით. ჩვენი გუნდი 20 წელზე მეტია, რაც ამ სფეროშია. შეიძლება ზოგიერთ თქვენგანს გაუგია ენაჯი, 2006 წელს გავაკეთეთ ჯერ კიდევ. თითქმის 18 წელს ხო ენაჯის შეიძლება იცნობთ ზოგიერთი. და მას შემდეგ პრაქტიკულად გააჩერებულ ვარ სულ რაღაც სხვადასხვა პროდუქტების შექმნაში ვარ, ასე ვთქვათ, ენობრივი პროდუქტების. მაგრამ ბოლო 5 წელია უკვე სრულად ვარ ხელოვნურ ინტელექტზე გადმორთული, რომ სხვანაირად არ შეიძლება ამ სფეროში როცა. კი ბატონო, აქ განსაკუთრებული აქცენტი გვაქვს მწირ რესურსიანი ენების გაციფრულებაზე, ისეთის როგორიც არის ქართული, იმიტომ რომ ამ ტექნოლოგიების ძალიან სწრაფ განვითარებას ახლავს თავისი საფრთხეებიც და თუ დაგვრჩათ რომ საფრთხეებზეც ვისაუბრებთ. ქართულ ენაზე გვაქვს აქცენტი, რასაკვირველია ძირითადად, მაგრამ ასევე მინდა თქვა, რომ ძალიან საინტერესო პროექტი მიმდინარეობს ქართული ენების, მეგრულის, სვანურის და წვათუშურის, ანუ ბაცბურის დოკუმენტირების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს ენებიც არის ჩვენი ძალიან დიდი სიმდიდრე, რომელიც არის გადასარჩენი, ასე ვთქვათ. და ერთის საფრთხეს ქმნის ხელოვნური ინტელექტი, მაგრამ უნიკალურ შესაძლებლობებს რომ მოხდეს ამ ესეთი ენების დოკუმენტირება და მანქანებმა დაიწყონ ამ ენებზე საუბარი მაგალითად. კი ბატონო, ეს ზოგადად ენაგრამის შესახებ, სხვადასხვა პროდუქტი გვაქვს, მაგრამ დღეს აქცენტს გავაკეთებთ ამ პროდუქტზე, ეს არის მართლმწერი, ეს არის ამლაპარაკებელი და საუბარმწერი. ამლაპარაკებელი და საუბარმწერი ჩვენი მოფიქრებული ქართული ტერმინებია, საერთაშორისო გამოიყენება ამლაპარაკებისთვის text to speech და საუბარმწერისთვის speech to text და ძირითადად ამ სფეროში მოღვაწე ქართველი სპეციალისტები ამ ტერმინებს იყენებენ, მაგრამ ძალიან ყურსჭირს და ამ ორი ტერმინის დამკვიდრებას ვცდილობთ, რომ ქართულად ვისაუბროთ ამ ტექნოლოგიებთან მიმართებაშიც. მართლმწერზე გეტყვით, რომ ასე იგი მართლმწერის გამოყენება შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, Enagram AI-ის ვებგვერდზეც, მაგრამ მართლმწერი გჭირდება ბევრი პროდუქტის გამოყენებისას, აი მაგალითად, როდესაც წერთ Word-ში დოკუმენტს Word-ში იქაც გჭირდებათ ქართულად გაასწოროთ ხო ეს ყველაფერი და რომ არ მოგიწიოთ კოპირება Word-დან Enagram-ის გვერდზე და მე უკვე გასწორებულ ტექსტის უკან გადმოტანა, ამიტომ ჩვენ პროდუქტი ინტეგრირებულია Word-თან, ინტეგრირებულია ანალოგიურად Chrome-თან, Facebook-თან, Google Doc-თან, Edge-თან და ამის მაგალითებს გაჩვენებთ ეს ყველაფერი როგორ ხდება. ერთ ვიტყვი, რომ ეს ინტეგრაცია საკმაოდ გრძელი გზა არის, იმიტომ რომ Microsoft-მა, Google-მა უნდა მოქცენ უფლება, რომ ჩვენი პროდუქტი ინტეგრირებად იყოს მაგ სისტემებთან და გადის ძალიან დეტალურ შემოწმებას ორგანიზაციაც, თვითონ კოდიც, რამდენად ოპტიმალურია, რამდენად საფრთხოა და ასე შემდეგ. ეს მრავალთვიანი პროცესები გავიარეთ წარმატებით. კი ბატონო, ასე გამოიყურება დაახლოებით ჩვენი ამლაპარაკებელი, რომელსაც ვნახავთ.
საუბარწერი და რაში შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ენეგრამი. ანუ ეს ენეგრამის იდეა, როდესაც დაიბადა, ასე ვთქვათ, რა იყო, რომ აი ამ ხელოვნური ინტელექტის სწრაფი განვითარების პირობებში კონკურენტული უპირატესობა აქვს იმას, ვინც მას იყენებს ეფექტურად. იმიტომ რომ არის ძალიან დიდი უპირატესობა ორ სპეციალისტს შორის, რომელიც იყენებს ხელოვნურ ინტელექტს და რომელიც მას არ იყენებს. და თუ ეს ინსტრუმენტები არ არის შენს ენაზე, ბუნებრივად ხდება ამ ენის ჩანაცვლება სხვა ენით. იმიტომ რომ ეს კონკურენტული უპირატესობა შენ მოიპოვო და შეინარჩუნე. აი ამ რისკის შესამცირებლად გადავწყვეტეთ ენეგრამის შექმნა და ეს თავი ენეგრამის ის არის, რომ ის იყოს მუდამ შენთან, ანუ მობილურ ტელეფონში, ან ჩვენს პროდუქტებს, რასაც გაჩვენებთ, ეს ყველაფერი არის ადაპტირებული სხვადასხვა პლატფორმებისთვის. ანუ მობილურ ტელეფონშიც რომ გამოიყენოთ, Word-ში რომ გამოიყენოთ, Facebook-ში გამოიყენოთ, ეს უპირატესობები ყველგან, ანუ მაგალითად იცი რა, როდესაც Word-ში მუშაობ, ქართულისთვის კი არის ინსტრუმენტები, მაგრამ მობილურზე რო გადავდივარ, ნუ რა ვქნა, ახლა ქართულის ხარდაჭერა არ აქვს და მოდი ახლა ინგლისურად, ანუ ესეც სერიოზული საფრთხეა საჭიროა პლატფორმის მოხმარებლებს რომ უყურებთ, უმრავლესობა მაინც მობილურით იყენებს მას. კი ბატონო. ენეგრამის საშუალებით თქვენ დაზოგავთ ძალიან ბევრ დროს და ენერგიას და ამის დემონსტრაციებს ნახავთ და ასე ვთქვათ, თქვენი გზამკვლევი არის, რომ თქვენსავე ენაზე ბუნებრივად შეხვიდეთ აი ამ სამყაროში, ხელოვნური ინტელექტის სამყაროში განსაკუთრებული ვთქვათ ინგლისური ენის მოიწამეთ ციფრული ცოდნის გარეშე. ჩვენი პროდუქტების საშუალებით შეგიძლიათ აღმოაჩინოთ შეცდომები, გაასწოროთ თქვენივე აკრეფილი ტექსტი, შეგიძლიათ რომ აი ეს თქვენ რაც გამოგიგზავნეთ შესასწორებლად ტექსტებიც გაასწოროთ. შეგიძლიათ აი მაგალითად თუ კითხვის დრო არ გაქვთ ეს ტექსტი გადააქციოთ აუდიო ფაილად და ვთქვათ მობილური მიდიხართ სადღაც და როგორც აუდიო ფაილს მოусმინოთ. სადაც კითხვის საშუალება არ გაქვთ და პირიქით შეიძლება რაღაც აუდიო ჩანაწერია ან ლექციის ან რაიმესი და უბრალოდ მის დამუშავება გჭირდებათ ტერმინების გამოყენება და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში აუდიოს გადააქცევთ პირდაპირ ტექსტად და შემდეგ მას დაამუშავებთ. კი ბატონო, ახლა ვნახოთ ეს ყველაფერი როგორ მუშაობს. დიახ, ამ პრეზენტაციაში ჩვენ გაგიზიარებთ, აქ არის ჩვენი საკონტაქტო ინფორმაცია. და ერთი რამის თქმა მინდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ჩვენი პლატფორმა, რომელსაც ახლა გაჩვენებთ, ხო? არის ჯერჯერობით, აი ნახავთ, რომ სატესტო რეჟიმშია, თუმცა სრულად ფუნქციონირებადია სატესტო რეჟიმში, რომ ვუკვირდებით რა მოთხოვნები აქვს ქართულ მოხმარებელს ყველაზე მეტად. რა არის ის სურვილი აქვს, რა მიმართულებით უნდა შევთავაზოთ ეს პროდუქტები და თქვენი ინტერაქცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს როგორი არ უნდა იყოს, რომ ახლოს იცნობდე ამ ტექნოლოგიებს, ახლოს იცნობდე თქვათ ქართულ ენობრივ სისტემებს, ვერასდროს ვერ გამოიცნობ თუ სინამდვილეში მოხმარებელს ამ შემთხვევაში თქვენ მასწავლებლებს ყველაზე მეტად რა გამოადგებათ და რა იქნება მათთვის სასარგებლო. ასე რომ თქვენი უკავშირი თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გვაქვს შექმნილი რამოდენიმე თვის წინ ენეგრამის ჯგუფი,
რომლის მიზანი სწორედ ეს არის, რომ კავშირი გავიგოთ, თქვენი სურვილები გავიგოთ, თუ რაღაც ხარვეს აღმოაჩენთ, ისიც გავასწოროთ და ეს პლატფორმა მოვარგოთ ზუსტად თქვენს მოთხოვნებზე, ამისთვის არის ეს ყველაფერი შექმნილი. კი ბატონო, ახლა ნახოთ, როგორ მუშაობს მაგალითად ჯერ მარტივი ხო შესვლა ელემენტარულია ენაგრამატიკა და იმავსორეთ AI გასაგებია რაც არის პირდაპირ შეხვალთ ამ გარემოში თუმცა დეტალური ინფორმაციის ნახვა თუ გნებავთ ენაგრამზე ამ ჩვენს კურსს უნდა დააჭიროთ და მაგ ნახავთ უფრო მეტ ინფორმაციას პროდუქტების შესახებ პაკეტების შესახებ დღესდღეობით ყველაფერი უფასო არის, ალარმა არ დაგაბნიოთ, სამომავლოდ ყველაფერი უფასო არის. ლიცენზიების, კონფიდენციალობის პოლიტიკის და უამრავი ინფორმაცია გვაქვს, შეიძლება დაგაინტერესოთ და შეგიძლიათ გაეცნოთ. ასევე აქედან შეგიძლიათ გადახვიდეთ ჩვენს Facebook გვერდზე, Instagram-ზე, LinkedIn-ზე, YouTube-ზე. კი ბატონო. ეხლა თვითონ პროდუქტის მუშაობის შესახებ, ხო, აქ პირე მაინც სადემონსტრაციო ტექსტები რო აკრეფაში დრო დაგვეზება, შემდეგ თქვენ შეგიძლიათ ცადოთ თავად და აუცილებლად უნდა სცადოთ, მაგალითად აი აქ დავუშვი შეცდომები ენაგრამის მართვწერი დაგეხმარება ბეჭდვითი და ორთოგრაფიული შეცდომების შესწორებაში, ხო? აქ ალბათ ამჩნევთ, რომ შეცდომები არის. დავაჭირეთ შემოწმებას და მიტოვა. დაგეხმარება, ხო? ეს შეგვიძლია დაგეხმარება. ჩავასწორო ბეჭდვითი შეცდომების. სხვათა შორის უნდა გაითვალისწინოთ, რომ შეგიძლიათ ამ სისტემის გამოყენება რეგისტრაციის გარეშეც და რეგისტრაციის შემთხვევაში ფუნქციონალი იზრდება, უფრო მეტი ოპერაციის გაკეთება შეგვიძლია. აი მაგალითად შეცდომების, ხო, ორი სასაკვირველი არასწორია, მაგრამ შეიძლება შეგვხვდეთ ისეთი სიტყვა, რომელიც სისტემამ ვერ იცნობს, ან საზოგადოდ არ გამოიყენება, მაგრამ თქვენ იყენებთ, შეიძლება იყოს სპეციფიკური ტერმინი, შეგიძლიათ დაამატოთ თქვენს პირად ლექსიკონში. როდესაც გადახართ რეგისტრაციას, თქვენ გექნება პირადი ლექსიკონი, რომელიც მოხმარებელს წაყვება ყველა პლატფორმაზე. წაყვება მობილურ ტელეფონში, წაყვება Chrome-ში, წაყვება, ანუ ეს თქვენი, ასე ვთქვათ, პირადი სივრცეა, თქვენი, ასე ვთქვათ, პირადი ლექსიკონი ყოველთვის იქნება თქვენთან ყველა პლატფორმაზე. კი ბატონო, ახლა აღარ შევჩერდები ისეთ დეტალებზე, როგორც არის ფორმატის შენარჩუნება და ასე შემდეგ. აქ გითხარით, რომ მრავალენოვანი პლატფორმაა და სხვა ენებზეც მომოწმებს აი ამ ყველაფერს. და გადავიდეთ ენაგრამის გამოყენებაზე სხვა სივრცეებში, როგორ შეგვიძლია გამოიყენოთ სხვა სივრცეში. აი მაგალითად, ხო, მაგალითად Gmail-ში. Mails, რა. Mails, ალბათ ეს ტექსტი, ისევ შეცდომებით ნახოთ. და აი ავტომატურად გაიფასებ. ანუ Gmail-ში როდესაც გკრებს ტექსტს, აი იგივე, ოდნავ განსხვავებული დიზაინით, იგივე ხდება ყველაფერი. ანუ არ გჭირდებათ ტექსტის წამოღება ენაგრამიაში გაასწოროთ და შემდეგ ისევ დასწორებული ტექსტი დააბრუნოთ თქვენ სივრცეში. ხო, მაგალითად Gmail-ში არის ინტეგრირებული. ასევე არის ინტეგრირებული არის Google Docs-თან. სხვათა შორის ძალიან საინტერესო ფაქტია. ეს არის Google Docs, ხო? სამთავიდან ჩავაკოპიროთ. Google Docs აქვს ძალიან ცოტა ენის დაჭერა მარტივების თვალსაზრისით და ქართული და კიდე რამდენიმე ენა, რომელიც ამერიკაში არ არსებობს, ასე ვთქვათ, მარტივი ამათთვის და
გავაცნობთ ასე ვთქვათ, Google-ისთვის ეს ენები. თავიდან გაიშვება ეს სისტემა. შევამოწმოთ, ხო? კი ბატონო, აქაც ეს ყველაფერი, ესეც ანუ გადაწერილია უკვე Chrome და Google Docs პლატფორმისთვის ეს ყველაფერი. ამაზე ძალიან ამაზე ყველაზე რთული პროცესი იყო Google Docs-ში ინტეგრირება, სხვათა შორის რომ მიგვიღო ამის უფლება, აი ეს თვითონ Google-ის გარემოში ჩდება. აი ნაკრამი ეს ინსტალაციის შემდეგ. ინსტალაციას რაც შეეხება, გაითვალისწინეთ, რომ შეგიძლიათ აი აქ დაამატე Chrome-ში, დაამატე Word-ში და ასე შემდეგ, გადახართ დააჭირთ ამას და უკვე გადიხართ Chrome-ის ოფიციალურ ვებ-გვერდზე, Microsoft-ის ოფიციალურ ვებ-გვერდზე, რასაც ამონახოთ და 5 ვარსკვლავი გვაქვს. არც მახსოვდა. და აი ყველა პლატფორმაზე შეგიძლიათ აქედან დაამატოთ. ახლა Edge-ში შეგიძლიათ, Edge-ს აღარ გაჩვენებთ, არ არის. მაგალითად, გინდათ აკრიფოთ პოსტი. ეს Facebook-ის ბრალია და ინტერნეტის ჩვენა დაგვაბრალოთ შეფონება. გაწითლდა. და აქაც შეგიძლიათ ფეჭდითი, აი აქაც ამ სისტემასთანაც არის ინტეგრირებული. Messenger-შიც აკრებ, იქაც თან გაგხვალ. კი ბატონო, ანუ როგორც გითხარით, ერთ-ერთი მთავარი იდეა არის ენაგრამის, რომ ის იყოს თქვენთან ყველგან. არ გიწევდეთ, რომ გადმოიტანეთ ენაგრამის პლატფორმაზე, დაბრუნდეთ. ანუ მაქსიმალურად იყოს თქვენთან ახლოს. ყველა ნაბიჯი ასე. კი ბატონო. ხა მეორე პროდუქტი, რაზეც მინდა გესაუბროთ, ეს არის ტექსტი ხმაში. ეს არის როგორ ახმოვანებს, ეხლა მე ტექსტს გავახმოვანებ და უბრალოდ დამიდასტურეთ, რომ ხმა არის გაზიარებული. შეცდომებიანი ტექსტი არის და თუ გაიგონებთ თუ არა და მაშინ ხმის გაზიარება მოხდება ჩასართავად. არა, ბატონო რატი არის მის, აი გაზიარების დროს არის ზემოთ მოსაბჭიჭკი ეკრანის გაზიარების ეხლა გავაზიაროთ, იახეთ უკითხეთ. კი ბატონო. სხვათა შორის მე გუშინ ვაჩვენე მასწავლებლებს ენაგრამი, გავაცანი და აღფრთოვანდნენ, ისე მოეწონათ ჩემი კურსის მსმენელებს, ასე რომ უდიდესი წარმატებები თქვენ მართლა ძალიან ღირებული პლატფორმაა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი мотиваცია ჩვენთვის. ესეთი შეფასებები ყოველთვის. აქ ნოლზე დავაყენებ და გავშვებ. აბა ახლა მითხარით თუ გაიგონებთ. ენაგრამის ამლაპარაკებელის დახმარებით სახელმძღვანელოებს დოკუმენტებისა და ჩანაწერების ალაპარაკება შეგიძლია. ჩაწერი ან დააკოპირე ნებისმიერი ტექსტი ენაგრამზე და ამლაპარაკებელი წამებში გაახმოვანებს. დიახ, აქ შეგიძლიათ ნებისმიერი ტექსტის ჩაწერა, გაშვება და შემდეგ მოსმენა. არის ასევე მამაკაცის ხმა. ენაგრამის ამლაპარაკებელის დახმარებით სახელმძღვანელოების დოკუმენტებისა და ჩანაწერების ალაპარაკება შეგიძლია. ჩაწერი ან დააკოპირე ნებისმიერი ტექსტი ენაგრამზე და ამლაპარაკებელი წამებში გაახმოვანებს. დიახ. სხვათა შორის უნდა განსაკუთრებით აღვნიშნოთ, რომ აი ეს ინსტრუმენტი text to speech-ი არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი უსინათლოებისთვის და მათთვის, ვისაც აქვს შეზღუდული მხედველობა, არ არის აუცილებელი
არ ხედავდეს, მას თუ პრობლემა აქვს, მიგრანტთან საკითხის თუდად ხედავს, მათთვისაც ლაპარაკებელი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ადამიანები, თქვათ, ნაკლები მაინც ინფორმაციას ამ ვებგვერდიდან, მობილურიდან ვიზუალურად ვერ იღებენ და სხვა გზა არ არის, ერთადერთი გზა არის, რომ მათ ეს ინფორმაცია მოისმინონ. მას იღებენ ის ინფორმაციას, ხო, ან ორი გზა აქვს, ან ხმით, ან ბრაილის შრიფტით და ბრაილის შრიფტით პირველია ძალიან შეზღუდულია ინფორმაცია. და უსინათლოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან ბევრი შეხვედრა გქონდა მათთვის ადაპტირებული საიტებიც გვაქვს გაკეთებული თუ დაგვჭირდა რომ გაჩვენებთ როგორ მუშაობს. მნიშვნელოვანი აღმოჩენები იყო ჩვენთვის რომ მათთვის ძალიან კრიტიკულია რომ აი ამ ტექსტის მოსმენის სისწრაფე რეგულირდებოდეს. აუცილებლად. აი შეხედეთ ახლა ეს უკვე ახალი აუდიო გაკეთდება. ენაგრამის სამლაპარაკებელის დახმარებით სახელმძღვანელოების, დოკუმენტებისა და ჩანაწერების ალაპარაკება შეგიძლია. ჩაწერილი ან დააკოპირე ნებისმიერი ტექსტი ენაგრამზე და ამ ლაპარაკებელის წამებში გაახმოვანებს. ახლა თქვენ შეიძლება ჩათვალოთ, რომ ნუ რა არის ახლა ეს, ახლა ამას კაცი როგორ გაიგებს, მაგრამ ეს ორჯერ სწრაფად აძლევს უსინათლოს ინფორმაციას ტექსტის შესახებ. მათ აქვთ ძალიან გამახვილებული სმენა და აი სწორედ ესე დაჩქარებულ რეჟიმში უსმენენ ყველაფერს და მათთვის არის ეს ყველაფერი გაკეთებული მათზე რო იყოს ადაპტირებული ეს ინსტრუმენტი. ასევე შეგიძლიათ ტემბრის ცვლილება და შეიძლება მოგიჩვენოთ რომ საერთოდ სხვა ხმა არის და მოსასმენადაც თქვენ შეგიძლიათ თქვენს თავზე მოარგოთ აი ეს აუდიო ფაილი რომელსაც დააგენერირებთ. ენაგრამის ამ ლაპარაკებელის დახმარებით სახელმძღვანელოების, დოკუმენტებისა და ჩანაწერების ალაპარაკება შეგიძლია. ჩაწერილი ან დააკოპირე ნებისმიერი ტექსტი ენაგრამზე და ამ ლაპარაკებელი წამებში გაახმოვანებს. ეს ფაილი რასაკვირველია აქ არჩევ. ენაგრამის ამ ლაპარაკებელის დახმარებით სახელმძღვანელოების, დოკუმენტებისა და ჩანაწერების ალაპარაკება შეგიძლია. ჩაწერილი ან დააკოპირე ნებისმიერი ტექსტი კი ბატონო, აი თუ გნებათ, ხა მამაკაცის ხმა ისედაც დაბალი ტემპის აქვს კიდევ უფრო, აი უარყოფით გავხსნათ და ნახავთ რა ეფექტი იქნება. ენაგრამის ამ ლაპარაკებელის დახმარებით სახელმძღვანელოების, დოკუმენტებისა და ჩანაწერების ალაპარაკება შეგიძლია. ჩაწერი ან დააკოპირე ნებისმიერი ტექსტი ენაგრამზე და ამ ლაპარაკებელი წამებში გაახმოვანებს. ახლა აქ იყო დიდი გამოწვევა, როგორ წაგვეკითხა ციფრები, რომაული რიცხვები და ასე შემდეგ. და აქ ჩვენი მორფოლოგიური მოდელები გამოგვადგა, ასე ვთქვათ და ესეთ რამებს ხოთ შორის აი ცნობილი სისტემები რაც ნახეთ Google-ის, Microsoft-ის რომელთა ხარისხიც რასაკვირველია ჩვენს ხარისხზე დაბალია, თუ არა და ჩვენი ნიშა ბაზარზე საერთოდ არ იქნებოდა. ეს რისკების საკითხში ძალიან მოისუსტებენ. რაც ძალიან კრიტიკულია, როდესაც რეალურად გქნებავთ აუდიო ფაილების გენერირება. არა ფაქტური ლიტერატურის, არამედ ისეთი ჩვეულებრივი დოკუმენტები, სადაც რიცხვები ჩვეულებრივ გამოიყენება. შუა საუკუნეებში მთელ დასავლეთ საქართველოში მის რელიგიურ ავტორიტეტს ძნელად თუ შეედრებოდა სხვა რომელიმე საკულტო დაწესებულება. რაზეც მეტყველებს ის ფაქტიც, რომ ონის მუნიციპალიტეტში შემავალ სოფელ სორის საკმაოდ ძველი ჯვარცმის მონასტერი. მე-13 საუკუნე მის სახელობაზე ყოფილა აგებული. დიახ. ანუ ეხა ეს გამოთქმები რასაკვირველია კარგია, მაგრამ გამახვილებული პური მოხდება, რომ ეს გადასვლებში ძალიან გრძელ წინადადებებში, რომ ეს ალბათ ხელოვნური ინტელექტია და ახლა ეს არის გაკეთებული სრულიად ხელოვნური ინტელექტით, არ არის ასე ვთქვათ ქართული ეს სკოლა ფონეტიკის რაც იქნებოდა 10 წლების მანძილზე, აი ეს ცოდნა ინტეგრირებული და ახლა ჩვენი ამოცანა არის, რომ აი ეს მთელი ცოდნა რაც არის,
დაგროვილი რაღაცნაირად შეერწყას სისტემას და შეძლოთ უკვე მაღალი ხარისხით ნაწარმოებების დახმოვანება უბრალოდ PDF რომელიც ნაწარმოებებს გაიხსენებთ და ეს ჩვენ წამყვანად წაგიკითხავთ მოგესმენთ. ასეთაც შეიძლება რა თქმა უნდა ამის გამოყენება, მაგრამ ნუ გვინდა რომ კიდე გვაქვს რესურსი, რომ მოვიყენებთ ამ ფონეტიკ ქართული ფონეტიკის სკოლის წოდნებს, კიდე უფრო მაღალი ხარისხის პროდუქტი შეგვიძლია. მიაქციეთ ყურადღება, შეგიძლიათ ამ ყველაფრის გადმოწერა. ასევე არა. მოდი ამ პროდუქტზე ძალიან ბევრი დრო დავხარჯე, მოდი მეორე პროდუქტზე გადავალ. რომელიც არის ყველაზე მოთხოვნადი ბაზარზე, შორის კორპორატულ ბაზარზე. შეიძლება თქვენთვისაც ეს ყველაზე საინტერესო იყოს, ვერ გეტყვით. ეს არის ხმის გარდაქმნა ტექსტში. ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ენაგრამის შესახებ. გვესწრებიან მასწავლებლები, რომელთა უკავშირი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა შეგვიძლია, როდეში ამას გავთიშავ, გაცრავად. ეს გაზიარება ხო არ გავთიშე შემთხვევით. დიახ ბატონო, რატი თავიდან რო გაგვიზიაროთ, შეიძლება. ეხლავე გაცრავად შემთხვევით დავაჭირე. არა, მშავს. მეგობრებო, ნამდვილად ძალიან კარგად შეგვიძლია სწავლების პროცესშიც გამოვიყენოთ, თუ აკვირდებით, ყოველდღიური რუტინის, ყოველდღიურ საქმიანობაშიც და თან ინკლუზიური განათლების მიმართულებითაც განსაკუთრებით ეს გახმოვანება და რა ქვია, ტექსტის გახმოვანება და გატექსტება არის ძალიან საინტერესო და ბოლოს აუცილებლად გაგვიზიარეთ თქვენი უკავშირიც. კი ბატონო, რატი გამოჩნდა? ძალიან საინტერესოა უკავშირი, რაც მოყვება ამ პრეზენტაციას. ცოტა უჭირს, მაგრამ არც ისე. ეხლა რის თქვა მინდა, ეს პროდუქტი გავაჩერებ ახლა ამას. თიწამით. ეს პროდუქტი ამაზე მეტად ეხლა თქვენ რასაც წერთ და კარნახობთ, უფრო ინტენსიურად იცით რაში იყენებენ, რომ ატვირთავენ უკვე ჩაწერილ აუდიო ფაილს, MP3-ს ან WAV ფაილს, მაგალითად ლექციას. და ატექსტებენ, ხო? იჯდე კომპიუტერთან უკარნახოთ და რაღაც ცოტა რთულია, ყოველთვის არ არის ამის საშუალება, ზოგჯერ გირჩევია ჩაიწერო ფაილი, აუდიო ფაილის სახით, ატვირთო და შემდეგ მან გაგიტექსტოს. გაატექსტოს. ასევე შეგიძლიათ აქ შეიყვანოთ YouTube-ის ლინკი და ეს პროდუქტი, აი ვიდეოს შესაბამის ტექსტს გამოგიგზავნით მეილზე. მეილზე გამოგიგზავნით, ცხადია იმ შემთხვევაში თუ ხართ რეგისტრირებული. კიდევ ერთი ძალიან ძლიერი შესაძლებლობა რაც არის, რომ შეგიძლიათ ვიდეო, შეიძლება YouTube-ზე არ იყოს, ვიდეო გაუშვათ კომპიუტერში და აქ მოვთითოთ კომპიუტერის ხმა და ნებისმიერი ვიდეოს გახმოვანებას, ხმის ტექსტად გადაქცევას დაიწყებს. ასევე არის პუნქტუაციის ჩართვის საშუალება, აი ხედავთ, რომ პუნქტუაცია ჩაურთეს, ეს ენის მოდელით არის გაკეთებული. საუბარმწერი რასაკვირველია პუნქტუაციის გარეშე მუშაობს ნებისმიერი საუბარმწერი. ეს მხოლოდ როგორც დამატებითი ფენა ისე ედება. ასევე არის ავტოკორექტის საშუალებაც და უნდა ცადოთ, უნდა შეეჩიოთ. ამ პროდუქტის გადაწყვეტა მიმდინარეობს მუდმივად, ძალიან ინტენსიურად, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ყველაზე დიდი მოთხოვნა არის სწორედ ამ პროდუქტზე. და რატო ვის ჭირდება, ხო, საინტერესო რატომ გახდა ესეთი
მოთხოვნადი ეს პროდუქტი. ძალიან ჭირდებათ ექიმებს. იმიტომ რომ ალბათ შეგიმჩნევიათ, როდესაც ვიზიტით ხართ, ძალიან დიდ დროს ხარჭავენ ისინი შესაძლებელი ფორმა ასისტენტის დოკუმენტების შედგენაზე. ან ყავთ ასისტენტი, რომელსაც კარნახობენ ის წერს, მე ასწორებს ექიმი, უკან უბრუნდება. აი ეს პროცესი უკვე შტატებში და ევროპაში ამოვარდნილია, რომ ეს ყველაფერი ხელით ხდება. კარნახობენ და შემდეგ ბოლოს უბრალოდ ასწორებენ ამ დოკუმენტს, საბოლოო დოკუმენტზე რა თქმა უნდა ექიმია პასუხისმგებელი. დაახლოებით 20-30%-ით ზოგავს ექიმის დროს სტატისტიკის მიხედვით, რაც ნიშნავს, ან 20-30%-ით გაზრდილ კლინიკის შემოსავალს ეს მატერიალური მხარე, ან 20-30%-ით მეტი პაციენტის მიღებას ხო, უფრო სწორად კლინიკის შემოსავალი ხდება მეტი ბედნიერი პაციენტით, თქვენ უფრო ნაკლებ დროს ატარებთ რიგში. ან და ექიმს უფრო მეტი თავისუფალი დრო აქვს დასასვენებლად და ესეთი ინტენსივობით რო არ იმუშაოს და აი ასე ვთქვათ არ არის ხო მთავარი ექიმის კვალიფიკაციაში რომ წეროს ეს ყველაფერი ხო და ძალიან ბევრი დრო დახარჯოს ამაზე საუბრობდეს და შემდეგ უბრალოდ ასწორებდეს ამ ყველაფერს გაცილებით ეფექტური. ამას ჩვენ არ ვგონებთ, ეს არის მსოფლიო პრაქტიკა. ჩვენ კლინიკები და საქართველოს კლინიკებმა ძალიან სწრაფად აუღეს ამას ალღო, ახლა უკვე ინერგება. სხვა შორის გულის კლინიკები აღმოჩნდა ყველაზე ინოვაციურები, თბილისის გულის ცენტრი და ჩაქიცის კლინიკაში. უკვე ინერგება, ავერსის ქსელი, წარკიფელი ხაქსელები, ანუ არც მოლაპარაკების ეტაპზე რომ დაანერგო. ძალიან სასარგებლო ასევე ოქმების გასაშიფრად, ასე ვთქვათ, ოქმების შესადგენად, აი საჯარო სხდომების, მაგალითად კომუნიკაციის კომისია არის დღეს ჩვენი კლიენტით ვიყავით, აქ საჯარო სხდომების შემდგომლად დაუქმდეს და ხელით კეთდება ეს ყველაფერი. პარლამენტში სხვათა შორის ძალიან ბევრი სხდომა მიდის და არ აქვს რესურსი რომ მოусმინო როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს. მოусმინონ და ეს ოქმები ტექსტური სახით იყოს. მხოლოდ პლენარული სხდომები ტექსტდება. ამ ინსტრუმენტის დანერგვას ვაპირებთ, რაც უკვე მთლიანად სხვა ეტაპზე აიყვანს ამ ყველაფერს. კიდევ ერთი ბოლო პროდუქტი, რაზეც მუშაობთ. და ძალიან საინტერესოა. არის სინქრონული თარგმანი. სინქრონული თარგმანი კონფერენციის, რომ ჩვენ საუბრობთ ახლა ქართულად და ხო არის სტენოგრაფისტები, რომლებიც თარგმნიან. და თარგმნოთ ინგლისურად, პარალელურად ან ინგლისურიდან ქართულად. ეგ იქნება მოცრება ნამდვილად, იმიტომ რომ აი მართლა რაღაც რევოლუცია იქნება, ასე ვთქვათ, ეგ პროდუქტი, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი სჭირდება და საკმაოდ ისეთიც არის რთულად ხელმისაწვდომი. დიახ, ძალიან ძვირია ეს კონფერენციის ხარჯი, სინქრონული თარგმანის ხარჯი, როგორც წესი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საბიუჯეტო პუნქტი. და სამწუხაროდ ესეთი ტენდენცია არის ჩემთვის ძალიან გამაღიზიანებელი, რომ აი იმის გამო, რომ ყოველთვის სინქრონი არ არის, ქართული ღონისძიებების, განსაკუთრებით ტექნოლოგიური, მიმდინარეობს სრულად ინგლისურად საქართველოში. ძალიან სამწუხაროა ნამდვილად. როგორი უპატივცემულობა არის საკუთარი ქვეყნის და საკუთარი ერის. ერთი რო ისეთი უცხოელი, ან 2 და 3 იმას ხარისმის და ყველა უნდა ვიმეტყველოთ ერთმანეთში, საკუთარ ქვეყანაში, უცხო ენაზე, რაც არ არის სწორი. და სწორედ ესეთი ფაქტები უქმნის საფრთხეს ენას სიმართლე. მე რა რომ იცი სხვა ენას, სხვა ნიშნავს რომ მასე უნდა გაიძულოთ, რომ გადავერთოთ, ხო? ანუ ეს ყველაზე რთული პროდუქტია, სიმართლე გითხრათ, ძალიან რთული, იმიტომ რომ რატო რთული? იმიტომ რომ რამდენიმე პროდუქტი მონაწილეობს. ანუ მონაწილეობს ხმის ტექსტში გადაყვანა, რაც ახლა ნახეთ ბოლოს, ხო? ჯერ ეს ხმა უნდა წავიდეს
ტექსტში. შემდეგ ეს მანქანამ უნდა თარგმნოს. ტექსტი გადაიყვანოს ტექსტში ქართულიდან ინგლისურზე მაგალითად და შემდეგ ის ინგლისურის ტექსტი ისევ გახმოვანდეს და წამოვიდეს სტრიმი უკან. მაგრამ რა ვიცი, აი იცით ყველად გეუბნებით. ეს არის როგორც ამაში ამ პროცესის შექმნაში მონაწილე ადამიანი, ხო? ეს არის ნამდვილი ჯადოსნური სამყარო. ამიტომ კულტურულად გითხრათ. აი, როდესაც პირველად ჩემმა AI დეველოპერებმა მითხრეს, რომ იცი რა, მოდი ჩვენ ქართულად ავალაპარაკებთ კომპიუტერს. პირველად როცა მითხრეს, ახლა მე ვიცოდი ამის უკან რა რთული თეორიაა და ეს ავალაპარაკებ, როგორ ავალაპარაკებ ეს ურთულეს მათემატიკური. არა, უკვე გამოსულია რაღაც სტატია გავარჩიეთ. რა გჭირდებათ ამისთვის ესეთ სერვერი, ესეთ, ნუ რა ვიცი, კი ბატონო, აი ყველაფერი. და ალაპარაკდა. აი თქვენ რა ხმასაც ისმენთ, ეს არის პრაქტიკულად პირველი მცდელობით ალაპარაკებული, რაც მოითხოვეს მივეცი და ნუ ეს აი არ გჯერა და უცბად რომ ქართულად, სუფთა ქართულით იწყებს ლაპარაკს. ხო, ისევე როგორც ეს ამოცანა ჩვენთან მოვიდნენ აჭარიდან სხვათა შორის ძალიან კარგი ჯგუფი არის ტურისტების რაღაც ღონისძიებებს ატარებენ. ისეთი ძვირი გვიждდებაო სინქრონული თარგმანიო, რომ ეს არის ამ ღონისძიებების ჩატარების ერთ-ერთი ბარიერიო და ჩემს პრეზენტაციას შეესწრენ ერთხელ რა 2 თვის წინ და რომ მოისმინეს ტექსტ-to-speech, აუ ეგება გააკეთოთ, რომ ძალიან დაგვეხმარებითო და ნუ ესე ამ ახალგაზრდებს როგორც გაუკეთებელი ამოცანა უნდა მისცეთ. კი, ვაკეთებთ და ნუ გააკეთეს და მუშაობს და არ ვიცი. დასატესტია, რა თქმა უნდა, როგორ ჩაივლის ეს ყველაფერი რეალურ გარემოში, მაგრამ ნუ რა მუშაობს, უბრალოდ კარგი ტესტირება ჭირდება. და ბატონო, ძალიან მეგონი 9 საათი ჩავედი 11:05 საათი დაგვრჩა მაქსიმუმ ზუსტად კითხვა-პასუხისთვის. ბატონო რატი, უღრმესი მადლობა, მართლა ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის თქვენი მოსმენა. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს პროდუქტი ნამდვილად ძალიან ინოვაციურია, კიდევ ერთხელ გვაჩვენებს ზოგადად თანამედროვე ტექნოლოგიების და ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებს, როგორ შეიძლება გააიოლოს ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება და გარდა ამისა, ყველაზე ღირებული რაც არის ამ პროდუქტში, არის ის, რომ ეროვნული პროდუქტია, ეროვნულ მიზნებს ემსახურება, როგორიც არის ქართული ენის გაციფრულება, ქართული ენის ინტერნაციონალიზაცია, გაძლიერება, სახელმწიფო ენის აყვანა შესაბამის რანგში. მე ძალიან მომეწონა თქვენ, როდესაც აქცენტი და ხაზი გაუსვით იმას, რომ სამწუხაროდ ნამდვილად ყოველთვის საქართველოში, აი მართლაც კი ბატონო, აუცილებლად პატივი უნდა ვცეთ ჩვენ სტუმრებს, ჩვენს უცხოელ მეგობრებს, თუმცა ნამდვილად ძალიან სამწუხარო, როდესაც ქართული ენისადმი ხშირად ესეთი ალბათ უფრო უნებლიე უპატივცემულობაა ხოლმე, როდესაც ესეთი დიდი ღონისძიებები მიმდინარეობს ხოლმე საქართველოში უცხო ენაზე. აი ეს ნამდვილად ძალიან სამწუხაროა და აი თუ დავაკვირდებით, სხვაგან არსად არ ხდება ესეთი რამე, ხო? აი ჩვენ თუ პირობითად ამერიკაში ჩავდივართ, ვინ გააკეთებს იქ, რომ აი მაგალითად ქართულად მიმდინარეობდეს, ხო? უნდა მოვერგოთ ამერიკის პრინციპებს, ან ასე შემდეგ, ხო? თითქმის ყველგან ესე არის და სწორიც არის. ესეც უნდა იყოს ჩვენთან, რომ სახელმწიფო ენა არის ქართული და კი ბატონო, აუცილებლად პატივი უნდა ვცეთ და ქართულად უნდა მიმდინარეობდეს და რა თქმა უნდა სინქრონული თარგმანი იყოს თქვათ უცხოელი დამსწრეებისთვის. ასე რომ მადლობა დიდი, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი პრობლემა აქ პედაგოგები გვესწრებიან, მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი პედაგოგია ქართული ენის და ლიტერატურის წარმომადგენელი და ალბათ ისინიც დააფიქსირებენ ზოგადად როგორი პრობლემაა და როგორი აი მართლა სახელმწიფო დონეზე უნდა იყოს აყვანილი ამ ქართული ენის პატივისცემა და აი არ ვიცი, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ეს პროდუქტი უდიდეს როლს შეიტანს და უკვე შეაქვს და აგერ კომენტარებსაც წერენ მასწავლებლები, რომ ძალიან აღფრთოვანებულები არიან და 10 მაგათ უფრო საამაყოა ჩვენთვის ის, რომ ამ ყველაფერზე რა თქმა უნდა ქართული გუნდი მუშაობს. მე დარწმუნებული ვარ, დეველოპერებს არ გაუჭირდებათ არაფერი, იმიტომ რომ მართლა შესანიშნავი თაობა ყავს.
ძალიან ნიჭიერები და უდიდეს წარმატებებს გისურვებთ. სხვა დროსაც ნებისმიერ დროს თუ ჩვენი ჩართულობა იქნება საჭირო, აუცილებლად თქვენს გვერდით გვიგულეთ და მეგობრებო, მე მინდა თქვენც დაფიქრდეთ, როგორ შეიძლება საგაკვეთილო პროცესშიც ამ ინსტრუმენტის გამოყენება, რადგან როგორც თქვით, გარდა იმისა, რომ არის ძალიან ინოვაციური, ძალიან ღირებულია ეს პროდუქტი. მე ვფიქრობ, რომ აი ყოველდღიურად ნამდვილად კარგად შეგვიძლია მოსწავლეებსაც მივაწოდოთ, გავაცნოთ, გამოვიყენოთ, აი ინკლუზიური განათლების მიმართულებითაც ძალიან საინტერესო, იგივე ტრანსკრიპტების წერა არის ხოლმე ძალიან რთული და ამ მიმართულებითაც და ბეჭდის დროს დაშვებული შეცდომების დროს ხო საერთოდ მართლა ყოველდღიურად გვჭირდება. ეხლა თქვენ შეგიძლიათ მეგობრებო ან კომენტარები მოიწეროთ, ან ხელი აიწიოთ, დასვათ კითხვები თუ გაქვთ და ესეთი ბოლო ნახევარი საათი დავუთმოთ უკვე დისკუსიას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონ რატის და უდიდესი წარმატება ენაგრამის გუნდს. თქვენ დიდი მადლობა ოლიკო, რომ ეს საშუალება გვაქვს. ძალიან დიდი მოტივაციაა ჩვენთვის რა, იმიტომ რომ 5 წელი ძალიან ერთგულს ვაკეთებთ ამ ყველაფერს, რომ ამ წერტილამდე მივსულიყავით და თუ სასარგებლო იქნება ქართველი მომხმარებლისთვის. ნამდვილად უდიდესი შრომაა ჩადებული და მიხარია, რომ ეს თქვენი ცოდნა და გამოცდილება ისევ საქართველოს მოახმარეთ და დაუბრუნდით ჩვენს ქვეყანას, რაც ნამდვილად ძალიან დასაფასებელია. აი ბატონ დავით ხილაძის აქვს ხელი აწეული, მოგესალმებით ბატონო დავით, გისმენთ? შეგიძლიათ ჩართოთ მიკროფონი. გისმენთ ბატონო დავით? სამწუხაროდ თქვენი ხმა არ ისმის. ბატონო დავით, არ ისმის თქვენი ხმა, თუ გნებავთ თავიდან შემოგვიერთდით. და მაშინ სიტყვას გადავცემ ქალბატონ იზა შათირიშვილს და ბატონი დავით, როდესაც გაასწოროს ტექნიკურ ხარვეს. აი მგონი ახლა უკვე ისმის. შეიძლება დავსვა შეკითხვა? კარგით, დასვით ქალბატონო იზა, დიახ გისმენთ. მოგესალმებით. ორი შეკითხვა. საღამომშვიდობისა, ორი შეკითხვა მაქვს, ერთი ენაგრამთან დაკავშირებული, მეორე ხელოვნურ ინტელექტთან. ესე იგი, ენაგრამის გამოყენება იქნება ფანტასტიკური საშუალება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების ბავშვებთან, რომლებსაც არ შეუძლიათ ჩაწერა. მაგრამ არსებობენ ბავშვები, რომლებსაც აქვთ მეტყველების ხარვეზი. აი ამ შემთხვევაში რამდენად არის შესაძლებელი, რომ ინტელექტმა სწორად ამოიცნოს რა სიტყვის თქვა უნდოდა. აი გულისხმობ მაგალითად თუ ქათამის ნაცვლად ბავშვი იტყვის თათამს, მოხდება თუ არა სწორი ამოცნობა, ან ივარაუდება თუ არა ასეთი რამ. ეს პირველი შეკითხვა და ბარემ მეორესაც დავსვამ, რომ მე აღარ ვისაუბრო. მოსწავლის მიერ შექმნილ ნაშრომში, სადაც ვთქვათ, იკვეთება ხელოვნური ინტელექტის კვალიც, მაგრამ ეტყობა, რომ მოსწავლემ იმუშავა, გადაამუშავა, ესე ვთქვათ, ნამუშევარი, რამდენი პროცენტი შეიძლება იყოს მოსწავლის და დაახლოებით რამდენი პროცენტი ეკუთვნოდეს ხელოვნურ ინტელექტს. აი ეს არის ჩემი შეკითხვა, რომ მასწავლებელმა მივიღო მოსწავლის ნაშრომი და ჩაუთვალო შესრულებულად. დიდი მადლობა წინასწარ. კი ბატონო, მოდით ჯერ ალბათ ბატონი რატი უპასუხებს ენაგრამთან დაკავშირებულ კითხვას და აუცილებლად გიპასუხებთ თქვენს მეორე კითხვაზეც. მადლობა. მადლობა ხალბატონო იზა. ანუ ეს ინსტრუმენტები ყველასთვის სასარგებლოა, მაგრამ ერთიორად კრიტიკულია შეზღუდული შესაძლებლობის პირებისთვის და ბავშვებისთვის. შეიძლება არ თქონდეს ეს სტატუსი შეზღუდული შესაძლებლობის პირის, ან უბრალოდ დისლექსია ქონდეს, ან რაღაც. ეს ყველაფერი მას ძალიან უმარტივებს კომუნიკაციას. რაც შეეხება თუ არა სიტყვა მაგალითად არასწორად წარმოთქვა, იცით როგორ არის, ანუ ეს მოდელი ხმის საუბარმწერი, როდესაც ჩვენ რაღაც სიტყვას ვამბობთ, ეს ასო კი არ შლის ამას აფიქროს ჰოლისტიკურად და თავის ლექსიკონში ყველაზე მიახლოებულ სიტყვას ეძებს. ანუ რო თქვას მაგალითად, არ ვიცი, სახლი, ხო, დამახინჯებულად, ის ხდება, რომ შენ სახლის თქმა გინდოდა. ანუ ამ თვალსაზრისით
ისედაც აქ ამ მოდელს ეს ჩადებული, რომ მცირე ხარვეზებს ყოველთვის პატიობს და იცნობს სწორად. სხვაგვარად ჩვენ რაც პირველი საუბრის დროს ყველას სუფთად არ წარმოვთქვათ, ასეთი მოთხოვნა რო კონდეს ამ სისტემას საერთოდ ვერ იმუშავებთ. ანუ მაგაში არის დადებითი პასუხი. არიან ბავშვები, რომელთაც აქვთ მეტყველების პრობლემა, ამაზე არ განმახვილებია ყურადღება, შეუძლიათ აკრიფონ ტექსტი და ის სუფთად ასაუბრდება, ხო? კომუნიკაციისთვის არის სადაც არ უნდა იყოს მოასმენებს მობილურის მოასმენებს იმ ტექსტს რაც უნდა თუ პრობლემა აქვს საუბრის ვერაგებინებს ამ ფაქტს უკაცრავად ბოდიშეთ ვიღაცას მიკროფონი ჩაერთო გავთიშავე ხვალე კი ბატონო შეგძლებთ ალბათ ქალბატონი უკაცრავად თუ არა კი ბატონო დიახ დიდი მადლობა მეგობრებო ნახეთ აი ზუსტად ამას მინდა ხაზი გაუსვა რომ რეალურად ხელოვნური ინტელექტის ეს გენერაციული პლატფორმები ეხლა სიახლეა და რა თქმა უნდა ჩვენ გვიწევს განათლების სპეციალისტებს მსჯელობა როგორ გამოვიყენოთ მისი შესაძლებლობები სწორად რომ ეს მაქსიმალურად თავი დავიზღვიოთ რაღაც არასწორი შედეგისგან ზოგადად აი როგორც ინტერნეტი არის დღეს ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი როგორც მაგალითად Google-ის გამოყენება შეუძლიათ მოსწავლეებს და ამას ჩვენ თვითონაც ვუთითებთ ხოლმე რომ გამოიყენონ საძიებო სისტემები და ასე შემდეგ ცოტა ხანში უკვე ხელოვნური ინტელექტიც ესე იქნება. ანუ ფაქტობრივად დღეს ხელოვნური ინტელექტის განვითარება შეიძლება შევადაროთ თავის დროზე ინტერნეტის განვითარებას, ხო? ანუ რა პროცესების ინტერნეტის განვითარებას მოყვა, დაახლოებით იგივე პროცესებში ვართ ეხლაც. ნახეთ, ჩვენ თავარია სწორედ მივუდგეთ. ზოგადად ხელოვნური ინტელექტს და ამ გენერაციულ პლატფორმებს ბავშვებისგან ვერ დავმალავთ, მათ ის უკვე ძალიან კარგად იციან, მშვენივრად იყენებენ კიდევაც, როგორც აღნიშნე საგანმანათლებლო სისტემებში, საქართველოშიც და საზღვარგარეთაც ეს ზოგადად სკოლის პროგრამაში შედის გენერაციული AI პლატფორმების სწორი და მიზნობრივი გამოყენება და იქვე არის კრიტიკული აზროვნება და ხელოვნური ინტელექტი. ნახეთ, როდესაც ჩვენ პედაგოგები მივცემთ შემოქმედებით დავალებას. ანუ თუ ჩვენ ზედაპირულ დავალებას მივცემთ ფაქტობრივი ცოდნის შემოწმებისთვის, იქ შეიძლება კი ბატონო ბავშვებმა გამოიყენონ ხელოვნური ინტელექტი და თქვენ რომ აი თავიანთი მათ მიერ შესრულებული დავალებაა და ჩვენ ვერ გავალთ შედეგზე, ხო? აი ამიტომ ვამბობ, რომ ჯობს, რომ მომავალში უკვე ფაქტობრივი ცოდნის შემოწმების მიზნით შექმნილი დავალებები უფრო კლასში დავაწერინოთ და სახლში მეგობრებო უფრო მივიცეთ გრძელვადიანი პროექტები, ხო? პირველ რიგში კარგია, იმიტომ რომ პროექტულ მუშაობას შეეწყობა ხელი, რაღაც კვლევითი კომპონენტები წამოვა, პრობლემაზე დაფუძნებული სწავლება გამოვა, რაღაცის კვლევა, ძიება, პრობლემის გადაჭრა, დასკვნების გაკეთება და ზოგადად აი უფრო რაღაც რეალურად აი ამ საგნების რეალურ ცხოვრებაში გამოყენებას ისწავლიან ხო სასკოლო საგნების და აი ესეთი პროექტების დროს ზოგადად ხელოვნური ინტელექტი იქნება ერთ-ერთი რესურსი რასაც გამოიყენებენ აი თქვენ თუ დააკვირდებით უკვე გამოყენებას დაიწყებთ აი თქვენ რაღაც კითხეთ კი ბატონო გიპასუხეთ მე უნდა წაიკითხოთ უნდა გაიაზროთ კრიტიკულად შემდეგ კიდევ დამატებითი კითხვა უნდა დაუსვათ რაღაც კითხვა შეუბრუნოთ თუ სხვა კონტექსტისკენ წავიდა და ასე შემდეგ ანუ რეალურად როცა AI-ისთან მუშაობ გიწევს გაანალიზება აზროვნება თუ ბავშვ პირდაპირ აქ რაღაც თქვათ ინფორმაცია წამოღებული ამას მასწავლებელი ისედაც მიხვდება იმიტომ რომ შეიძლება ზედაპირული იყოს აქ მთავარია რომ თქვათ ბავშვი დავალებას მოგვიტან ჩვენ სააზროვნო კითხვები დაუსვათ რომ რამდენად კარგად აქ გააზრებული რამდენად ახდენს სწორად პრეზენტაციას თუ ბავშვმა ხელოვნური ინტელექტი გამოიყენა მაგრამ მან ხელოვნური ინტელექტი დაიხმარა იმ კონკრეტული საკითხის გასაღრმავებლად და უფრო მეტად სიღრმისეულად შესწავლისთვის მაშინ ამაში ცუდი არაფერი არ არის ხო? პირიქით ძალიან კარგია. მე შეიძლება თქვა სკოლაში გავაცდინო, ვერ მივიდე, ვერ მოვისმინო ნიუტონის კანონი რა არის, მაგრამ ხელოვნური ინტელექტს ვკითხო, მან ამიხსნას, დამეხმაროს და მე ეს ყველაფერი გავიაზრო. ანუ ეს ზედაპირული ცოდნა კი არ იყოს შემთთვის. მე ეს ყველაფერი გავიაზრო და შემდეგ მასწავლებელი კითხვა-პასუხით მიხვდება, რამდენად არის ჩემს მიერ შესრულებული ეს დავალება, ხო? მაგალითად ჩვენ ვერასდროს ვერ ავუკრძალავდით ბავშვებს, შესაძლოა თქვა მშობელი დახმარებოდა დავალების დაწერაში, ან შესაძლოა საერთოდაც Google-ში ეპოვა პირდაპირ და
რაღაც ესეთ პლაგიატი მომხდარიყო და წამოეღო ნამუშევარი, მაგრამ ჩვენ ამას ყოველთვის მივხვდებოდით რითი, რომ როდესაც სააზროვნო კითხვებს დაუსვავდით, მივხვდებოდით, რომ ეს არ არის ბავშვის ნამუშევარი, მას არ აქვს ეს ყველაფერი გააზრებული, ხო? დაახლოებით ანალოგიურად შეგვიძლია მოვიქცეთ ხელოვნური ინტელექტის შემთხვევაშიც. თუ ბავშვს ხედავთ, რომ სიამოვნებულად აქვს საკითხი გააზრებული, ძალიან კარგად აზროვნებს, ძალიან კარგად იცნობს ამ თემას, კი ბატონო, ჰქონდეს AI-ით გამოყენებული რა პრობლემა? ანუ ამაში პრობლემა არ არის რეალურად, როდესაც როგორც წყაროს ისე გამოიყენებს. იმიტომ რომ პირიქით ხელოვნური ინტელექტი უფრო მარტივ მუშაობა უწევს, რომ ის რაღაც შედეგი დადოს, ვიდრე მაგალითად Google-ში. Google-ში შეიძლება რაღაც ესიან საკითხი პირდაპირ ჩაწეროს და წამოიღოს, ხო? და ხელოვნური ინტელექტს უნდა კითხოს, მე წაიკითხოს რამე შეცდომით ხوار მიწერა, მე რაღაც კითხვა შეუბრუნოს, გარდა ხელოვნური ინტელექტისა სხვა წყაროებით დაიხმაროს, თავისი აზრებით ჩაწეროს, რაღაც თქვათ მოწოდებული ინფორმაცია გაანალიზოს და ასე შემდეგ. ანუ თუ როგორც სამუშაო პროცესში ისე გამოიყენებს ინსტრუმენტს, ამას ისედაც მივხვდებით ჩვენ მასწავლებლები, იმიტომ რომ ბავშვი კარგად ექნება გააზრებული. ანუ ამ შემთხვევაში დადებითად გამოიყენა, მაგრამ თუ ვნახეთ რომ რაღაც პირდაპირ თქვათ რაღაც ესე ან დავალება პირდაპირ გააზრებულად და გაკეთებული, ამ შემთხვევაში ხელოვნურ ინტელექტს დააწერინა ეს თუ მეზობელს ან მშობელს, ამას უკვე აღარანაირი მნიშვნელობა აღარ აქვს, ხო? ერთნაირად არაფრის მომცემი არის ეს ფაქტი. ამიტომ ჯობია, რომ მე პირადად მასწავლებელი ვარ, ტექნოლოგიების და მათემატიკის მასწავლებელი, ამიტომ კვიზებს და ასე შემდეგ რითიც მე ფაქტობრივ ცოდნას ვამოწმებ. აუცილებლად კლასში დავაწერინებ ხოლმე, რომ AI ვერ გამოიყენო, მაგრამ სახლში აუცილებლად მივცემ პროექტებს, იგივე შემოქმედებით დავალებებს, კომპლექსურ დავალებებს, რომელიც მოიცავს კვლევის ელემენტებს, ძიების ელემენტებს, რაღაც დასკვნების გაკეთებას და ასე შემდეგ და იქ მე თვითონაც ვეტყვი, რომ კი ბატონო, გამოიყენეთ საძიებო სისტემები, გამოიყენეთ ხელოვნური ინტელექტიც, იმიტომ რომ თუ ისეთი პროექტი იქნება, რომელიც რაღაც კომპლექსურ მუშაობას მოითხოვს, იქ ზედაპირულად აი ChatGPT-ს მაგალითად ან Claude-ს უცებ რაღაცას ვერ გააკეთებინებენ, ხო? მაგრამ შეიძლება დაიხმარონ. და ამაში ცუდი არაფერი არ არის. აი ესე მივუდგეთ ამ ყველაფერს და პრობლემაც დარწმუნებული ვერ გადაიჭრება. მადლობა, დიდი იმედია გავეცი თქვენს კითხვას პასუხი. ქალბატონ იას ვუსმენთ და აი ბატონმა დავითმა მოგწერა რომ მიკროფონი ვერ ჩავრთა და თუ კითხვა გაქვთ ბატონო დავით შეგიძლიათ მოგწეროთ და გავეშყერებთ. საღამომშვიდობისა, უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო კურსი მოვისმინე, უпростоრად ვებინარი დღეს და დიდი მადლობა. ორი კითხვა მაქვს თუ შეიძლება, ერთი ბატონ რატისთან, თუ თანამშრომლობენ აქტიურად ენათმეცნიერების ინსტიტუტთან, აქვს თუ არა ეს კოლაბორაცია და რამდენად წაადგება ამ პლატფორმის უფრო დახვეწას, ეს ერთი და მომდევნო რეგისტრაციის ფორმა ჩააგდეთ მომდევნო შეხვედრის ქალბატონო ოლიკო თქვენ ახლა მე მგონით. აი მაინტერესებს თქვენი კურსი ზოგადად სად მოვიძიო, თქვენ რა ჩანაწერებიც გქონიათ უკვე და ის ინსტრუმენტები, რაც თქვენ წარმოგვიდგინეთ პრეზენტაციაზე, ამ ინსტრუმენტების ტუტორიალები თუ არსებობს, რომ ჩაუჯდეთ ასე ვთქვათ და უფრო კარგად დავხვეწოთ თითოეული მათგანს, უფრო კარგად გავეცნოთ. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. აი ბატონი რატი გვიპასუხებს ალბათ პირველ კითხვაზე. ეს წამით თუ ჩვენთან ერთად არის ბატონი რატი? ისმის ხო ხმა? კი ბატონო, ახლა ისმის, დიახ. კი ბატონო, ენათმეცნიერების ინსტიტუტთან ამჯერად როგორც ინსტიტუციასთან არ თანამშრომლობთ. რაღაც არ დავაკდა, თუმცა ჩვენი თანამშრომლები არიან არსებული თანამშრომლები, ან ყოფილი თანამშრომლები ენათმეცნიერების ინსტიტუტის ძალიან ესეთ კარგი ახალგაზრდების ჯგუფი ყავს. ზოგი უნივერსიტეტში თესავში მოღვაწეობს, ზოგი კათედრისად, ენათმეცნიერების ინსტიტუტში. ინსტიტუციასთან არ გვაქვს ჩამოყალიბებული ურთიერთობა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. რაც შეეხება მეორე კითხვას, მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ, შემოგვდანდეთ საგანმანათლებლო ინოვაციების და ტექნოლოგიების აკადემიის, IT აკადემიის Facebook გვერდზე და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ვებინარი, რომელიც ივლისში ჩატარდა. ეს ვებინარი იყო 2 საათნახევრიანი. პირველი ნახევარი ძალიან დეტალურად საუბრობს ზოგადად ხელოვნური ინტელექტის არსზე და მის როლზე საგანმანათლებლო სისტემაში, უფრო მეტად მაქვს გაშლილი შესაძლებლობების და საფრთხეების, ხოლო მეორე ნაწილი იყო უფრო პრაქტიკული
სადაც პრაქტიკული ინსტრუმენტების გამოყენებას ხედავდით. იქვე არის მეგობრებო პრეზენტაციაც, სადაც ლინკებიც არის ამ რესურსების მითითებული. რაც შეეხება აი კურსი ახსენეთ, ეს კურსიც რეალურად დაიგეგმა მასწავლებლების მოთხოვნიდან გამომდინარე, რომ ხშირ შემთხვევაში ბევრმა, რა თქმა უნდა, თავად ვერ შეძლო გარკვევა და მუშაობა, თუმცა ბევრს კიდევ დამატებითი დახმარება სჭირდებოდა ამ მიმართულებით, ამიტომ შევემუშავე ჩემი საავტორო კურსი, რომელიც მოიცავს როგორც ტექსტის გენერირებას ამ საგანმანათლებლო კუთხით, ასევე ვიდეოების, ფოტოების, პრეზენტაციების და ასე შემდეგ გენერირებას ყველაფერს საგანმანათლებლო ჭრილში. ეს არის 7 ერთკვირიანი ინტენსიური კურსი, რომელსაც თან ახლავს ასევე ტექნიკური ხასიათის დახმარების შეხვედრები. ზოგადად კურსის ასე ვთქვათ, ღირებულება არის ძალიან მიზერული, რომ ფაქტობრივად ეს ყველაფერი იყოს სოციალური პროექტი, რომ ყველამ შეძლოს გავლა. თვითღირებულება ფაქტობრივად და ამ კურსის ფარგლებში კიდევ უფრო დეტალურად ვსწავლოთ, მაგალითად, ანუ ერთი და იგივე ვთქვათ, დაუშვათ ტექსტის გენერების კუთხით რამდენიმე პლატფორმას, მაგალითად 5-7 პლატფორმას, ფოტოს და ასე შემდეგ, ანუ ჯამში 30-მდე პლატფორმას გავივლით ამ ინტენსიური კურსის ფარგლებში. ზოგადად კეთდება ხოლმე ჩანაწერებიც, რომ შემდეგ მოგვიანებით ისევ შეძლონ, თქვათ, საჭიროების შემთხვევაში დაბრუნება და ასე შემდეგ. ასევე მეგობრებო, ბევრი პატარა ვიდეო თუთორიალი არის აკადემიის გვერდზე, შეგიძლიათ ნახოთ და ვაპირებთ, რომ კიდევ დავამატოთ თუთორიალები, პატარა მოკლე სასწავლო ვიდეოები, ვისაც მაგალითად არ მოუხერხდება კურსის გავლა, რომ თავად შეძლოს სასწავლო ვიდეოების სწავლა. ამიტომ თვალი ადევნეთ ჩვენს გვერდს და ასევე გაწევრიანდით ჩემს ჯგუფში, რომლის ლინკიც ჩავაგდე, რომ ესეთ ინიციატივებზე და სიახლეებთან გქონდეთ მყისიერი წვდომა. მადლობა დიდი.